კურთხეული აღმერთი და ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მამა, რომელმაც გვაკურთხა ზეცაში და თანადაგვსხა ქრისტესთან ერთად ზეცაში. ძალიან მნიშვნელოვანი არის, როგორ დაგვსხა ზეცაში, რა თქმა უნდა, წმენის მეშვეობით. ჩვენ ვართ ზეცის მოქალაქეები და როგორც პავლე მოციქული ამბობს, ჩვენ არ შევხებივართ ხელშესახებ სიონის მთას, არამედ მივიახლეთ ცაში ჩაწერილ პირმცოდნეთა ეკლესიას. ეხა მოდიოდი გზაში და ვფიქრობდი, რომ აი რა უნდა ქონდეს ადამიანს იმის სიყვარული, ვთქვათ რა, რა მიზეზი უნდა ქონდეს, რომ ამ ხელაკეთაც გამოიაროს და ძმების შეკრება მოხდეს, ხო, ანუ გაერთიანდეს და აქ ამ შეკრებებზე თავისი სიტყვა თქვა სუფლის წინაშე და თავისი ძმების წინაშე ეკლესიაში. არის კიდე ეგრევე, ხო, ის საქმემოც კულტაში, რომ ეკლესია მრავლდებოდაო და რიცხვი ემატებოდაო, დახსნით რიცხვი ემატებოდაო ეკლესიას. ანუ ეკლესია როგორ უნდა გამრავლდეს, თუ ვიფიქრებთ, რომ სადღაც უნდა მივიდეთ. არა, სადაც არ გველოდებიან, ჩვენ ის ეკლესია არა. სადაც ჩვენ გველოდებიან და ჩვენ დანახვა უხარიათ, აი ეს არის ეკლესია. და არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მუხლი, ხარ მოვდიოდი გზაში, მაგაზე ფიქრობდი რა. იმ ნოგო ისბრანიხ, იმ ნოგო, აი ცეთ რუსულად ნახავ ხარ როგორ არის. ბევრია ცხოვრი და ცოტა. იმ ნოგო ზვანიხ, იბო ნოგო ზვანიხ, ა ნოგო, ა ნო სენაიცე ნახავ რუსულად, არა პრობლემა. დამავიწყა, მრავალია ჩეულიო და ანუ მოწეული ბევრიაო და ჩეული ცოტაო, ხო. რუსულად კონდა ეგ და სადღაც. ხო, იმ ნოგო ზვანიხ, ა მალო ისბრანიხ. ანუ რუსულად რატო არის მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ქართულად უფრო ის არის, რთულად გასაგებია, რუსებს უფრო სინოდალურში უფრო კარგი განმარტება აქვთ მაგისი, ვიდრე ქართულში. ანუ მოწეული ბევრია, რჩეულია ცოტა. ზოგი სიმრავლეზე არ არის, აი თქვა ეკლესიაში არის ტაძარში 1000 კაცი, ხო, და არიქა და ეს კითხულობენ მედავითნები, გალობლები, რაღაცა ერთმანეთში. ხო, გინახეთ ეს დამოკიდებულება, რომ მედავითნებს და გალობელებს ერთდროულად რო კითხულობს და მესამებენი მამაო რო კითხულობს, გამწარებული კვეთ პარაკლისებს, ანუ რომელს მოუსმინო, აზია რა ხარ, იბნები კაცი რა, და ამას გეუბნებიან, უნდა მოუსმინო და ეს უნდა მიიღო, ანუ შენ სულიერს გაწყაროს. ანუ ესე იგი, მაშინ შეიძლება სახლში დავუძეთ და ჩაოლებრო წავეკითხოთ ფსალმუნი და კარგად გავხდეთ, ხო? თუ მარტო მოსმენა არის თავარი და არა საქციელი. იმიტომ არის რომ გამოვიდა მე და ვისეთაკებიან თვითონ ერთმანეთს ჭამენ სამთელს თავზე წავუკიდებ და ჩააგერი ჩააგერი მოვტყავდები. რაღაც ეგეთი ცირკები რა. და ადამიანს უშტევა მე სულიერ შიმშილის გზნობა. მე სულ იმას ვამბობ, რომ ჩემი ქადაგება, ჩემი ჭამა, ჩემი ქადაგება არის რა და აძრის კარები, ეს არის ბაგეები, რომლიდანაც ჩვენ უნდა გამოვთქვათ სიტყვები და ჩვენ მსმენელებს ვაჭამოთ ის სულიერ პური, რაზეც ადამიანებს წყურიათ ეს ყველაფერი. კითხვები უჩდება და პასუხებს იქ ვერიპო, იმიტომ რომ იმიტომ კი არა რომ განათლებულები არ არიან და არ ყავთ თავის ორატორები. გამოვლენ ვიღაც აკადემიკოსები და თეოლოგები და გეტყვიან ჩაურებულად, ხო, რომ ეს გარდა შემოსული სწავლებაა და ჩვენ ამას ვერ მივიღებთ. მაგრამ გარდა შემოსული სწავლება როდიდან ხდება? როდესაც რაღაცა საპროტესტებ, არა შენ სული თვალე მოწმება იმას, რასაც ისინი გასწავლიან, არა გაქვს კუფლება რომ კითხვა დასო. ეს სემინარში სწავლის პროცესში მე ყოველთვის მქონდა ხოლმე ესეთი რიტორიკული შეკითხვები რა, რაღაცა დაფაზე ხსნი ის ლექტორი ახალი აღთქმის გიორგი არავიაშვილი იყო და რაღაც ვარცმაზე ჩამოვარდა კითხვა, რა, აი ქრისტე ჩვენი ცოდვებისათვის გაეკრა და კითხვა ჩდება, ხო, თუ გაეკრა რაღაცა ვარ ცოდვები, ანუ რისთვის მოგვიდა? ვითქვა ეს კითხვა, მეთქი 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 და მე ერთხელ გამიყვანე, ხა მე აპარტამენტულად კი არ ვიცახე, მართლა სხვისი ნათქვამი და ვინაურებ, მე ვინავარ ქრისტეში. მითხა რომ შენო მისახარო რა, რჩეული ხარ. გიორგი არავიაშვილი იყო ახალი აღთქმის ლექტორი, ახლა საქმემოც იყურდა გვასწავლა. ხო, და ეს მერე ეს პიროვნება რაღაცნაირად დაიბლოკა სემინარიაში. მერე გიორგი ზვიადაძესთანაც პრობლემები ჰქონდა რაღაცეებ, მაგრამ მე კარგად დამამახსოვრდა ეს ადამიანი, იმიტომ კი არა რომ კონკრეტულად მე მითხრა ეგ, შეიძლება ის ხედავდა, ანუ სულიერ ადამიანია და ხედავდა ეხ სემინარიაში საქმემოც იყურდას ლექტორი, ვერ იქნება რაღაც დაბალიტონი, ხო, რაღაც პიქსელურ ჩიარჩია საპატრიარქომ, რომ ხალხი ასწავლოს, ხალხს ასწავლოს და გადასცეს, თუნდაც ეკლესიის მნიშვნელობა, რომ მე-16 თავშია საქმემოც იყურდაში, რომ მრავლდებოდა ეკლესია, რას ქვია მრავლდებოდა ეკლესია, როგორ შეიძლება გამოდოს, ანუ ტაძრების შენდებოდა, სად არის იმდენი დრო, იმდენი ფინანსები, სად ქონათ იმ 12 კაც თუ 400 კაც, ხო, რა ვიცი, ხო, რომ დაეწყოთ ამ ყველაფრის მშენებლობა, როდესაც სახელმწიფო რელიგია არ იყო.
am devenit un sacchas mașină de deniloba, roizahien catacombe, tu catacombe și roșe sacrebeli, apat azrebi rodina și moge, tu ton Antiochia și Schiarico, arautari, aset cu atum, argumbatovani tazar. Dar a ce olibru, eu și sacrebeli, ai sahli, tachira, ulița, dați, ho, e crebe bodrin, da, m-a dat Paul Muțco, mi-i uida, ananiem, monatele, ho, toale, țavo suda, a tu obișnuit, toale, ai fi. Ești dabă mai obat, sa am și rovan, ies. Fizicul a dabă mai obat, ho, ești exulier, de fizicul, ești din bine, tare, șerț, mă viro, anu i suri esu eheba, adamiani, hmerti abrmaubs. Paul Muțco, m-a dat tu, șen, teri, trob, hmerti, hmerti, da, abrmaubs. Da, ești cei de aici de jos, corintelepsi cei de aici, Paul Muțco, viro. Satana, m-am atut și pe smert, au goni bistoali taubinelau, taubinelau, are bistinat, mat goni bașio, sahari bistinat risu. Sahari bistinat risu, primul leva, este atât cum am dat, are sutatis, asta se face, ce învețe. Ai trebuie să se te chitoi, ho. Rato mă uită, scheul, tu ți se, ce ca se da, ramiza nikonda, mi se cuarți, mi se gduți. Concretul, la taie, scheul de schman. Roi de să ți-am obero, izgana cartel de smuli, raupele bit sau obro, rata usme de seșma chiseulia, naționali si tu pe vier, ho, e sosa ce unde vătrin, cuit hari, visi za lauple bit dacă te zamu, sau hel de smari za lauple, ba un ce nu sau pleba lui la paraco. Da, e sosa unde vădă, mit hari, tu ionis natlobau, se ci tu cu tu castaga. Da, vei pa sohove, tu vei tu troșit staniho, rata are rețmunut. Tu vei tu de nu castaga niho, într-o dină, mă gândesc, haftin, asta mă tocmai mi-aș da, ține acolo de gură, ține acolo. Ho, dar atu are rețmune, tu ade, tu umirtiz gani cu Ioane, atu are rețmune. Imi tu are rețmune, nu, Ioane, mi-e sus de dam, mă. Ce-mi șende, mă bavali, ce-mi zeu zi eresi, ho, romis, sandris, tasmis, hiș, șehnis, hiș, țara, ho. Se grada modis, ho, Ioane, șende, ne-a tulit atu de șende, mâna musului, ho, mesia, romelic, mă uitam, da, sulieri, natulobas, sultita, cețhat. Sultita, cețhat, am scălit, da, cetățenii tătulova, anu martor își scălit tătulova, anu tătulova, Ioane tătulova, aram, dar masema deba, sulit tătulova, da, cetățenii tătulova, nu sulit pe tătulova, îi deba, însme, dacă nu mă zic uitați, mătșram de tăușii aici, ho, ro, moi tătulător, rodesat, cirit monetă, mi-e greț sulit mi-au cirit monetă, da, aluiți tot ce nu, rar, sulit mi-au dau, cirit tătulova, mi-au apărat tătulova, mi-au netu, da, cirit tătulova, tu ai ca ce, ho, la noi smartphone de bile biward. Vizia că trebuie să fie foarte monatrule, e va toni, bagram. Sulit mi-a dat, e nou. Sulit mi-a dat, rugă, va arăta. Tu ai ragat sau am mertie, da? Ho, bagram, șen și ari, sulit mi-a dat, rugă, ne bida, a, ce e, ce odul le bi, va da. A, e zutat, e problema, trez. Sulit mi-a dat, guit, ha, te, ce e, rom, me virchel, da, me va da, am uitat, atam ia zi, ara, istam ochi de boli, vira, sam tauze, heli, da, gatus, da, e si, o smiș, nu, domnul, prioritate, șen, ustom, lovis. Rahan, heli, da, gatus, gima, sani, șen, sunt, șen, haris, arceul, pino, ne bem, toro. Sana mă miure de hel, dar smas i cam de conda. Am sus și cam o scadă, bas, hoada mi-a nispeșov. Ce nu le tot, ho? Seminar și cauți perioada și movi na trezeț, hlida, i cam i scadă mere, i madam, i madam, s-a întâi na hacem și raha, se dă coaro. Și al ce uli, har Cristes. Mohona s-a rutat, tau și aragi vorde, tau și uragi vorde, pe mitor ce uli, tau și aruarde, pe tau și ce uli. Aia s-a rutat, tau și ce uli, s-a rutat, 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 s o accent, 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 sunt mii de scand, curt, hol, pirone, vepsi, romele, bici, ici nu avem merit, da, nu, tu tonate, când scos, sunt mii de. Dar logorul nu mi-uhte, ci un minare, sunt mii de scand. Aramar to istru, hei, da, scand, da, mi-a dat sucul, da, oficialul religiu organizației, sau mă dăgăne sucul, da, aramar, sau leba, ai amit o mare, mi-aș fi luat, da, m-aș met, da, uite, pe care vei avea, da, uite, da, uite, pe uri sau bari, uite, mama, zic. Paul Muțcoli, țăier, sunt hei, da, scand, mahalah, ma gada, uite, da, mati, sau leba, aris, moțicule, privit. Este că chiar dacă mărăriz garant cu 100 de lei, cei 10 salon de călători, mai ori 10 salon de călătorit, mai ori 20 metri cu pete mochi. Mașin de cât ide că îți mano da chiar de gheparat sau la sit cu tot cei ultron cad mochi. Tu te necălești iad gang cu 20 sau chiar dacă mochar, zi mote ultron mat cadau cu 100 sau le bas. Tu că chiar dacă mărăriz 100 de lei garant, mașina ton cadau cu se călești iad cei ultron mat 100 sau le bas, că îți poți deva.
tu opiciul ce ai da smulit harda, sulit mi-a șin și iar da mi-a cudreha, rugul ce se ne-am obi, sulit mi-a ușgani mi-a cudreha, cu ce am zilom. Tu mi-a cudreha, mașe s-a dat la hope, sulit mi-a zniche, ho, sulit mi-a zniche, ho, ai galapet a ceri șeha. Tu sulit mi-a dat ceamot alio, mi-a unit mi-a unit, ho, ceamot lara, nu știu ce-l bani. Erta timp adgani sunt da sa hedot, ca si harul, si harul, si doba, ho, marco am bătut neba, sugi zeloba, ade ceamot lui iese. Eu sunt cu nici nu Şenca reclasează ceva, am reclasează Şenca. Dar este reclasează lucruri pe bară, cum își spunea Şelva. Martma îi deblebe să trăiască. Adamian e bine, omule, bine sushi aia, sushi sunt. Cristeși da, magram muzierul e bine Şenca. Tu îi mamă galera gata, mamă o show soron. Azi e nenagat să trăiască. Da, îi vor câmbi. Şenca s-a duli, Şenca e sosar Şenca. Lui să mă bismeu lui ceva e Şenca. Şenca nu e bine, vali. Iisus merti, Şenca rogo. Dar Iisus am absolut mă biguit sot. Da, erti ni cardera, o reclasează tava puține. Da. Mă modi odată când am să aflu odată, odată când ai rebiga cadus, mă zapi ara prita, mă stau la bezemet, eu am pus chideot. Rogoruțaris, mă zapeo, anu mă stau la bezemet, mă zapeți se tine cactus. Mă stau la bezemet, izgau harde, baro, mă zapeți mazgau, da, mizgi sa smit lema. Petre sa mă scau, da, gido to, magalitior, mizgi clas mizdiot. Eu era da, uite, tu, Cristes al mi de, tu, anu, rașu mașina, Cristian, la hot, Cristes cu azi tu al mi de, dar cu etho bacuen, ce te-au smit, uite, uite, sau vorbim, mergi scuze. Adică, unda, Oare n-ai creștinul veric? Rătăcea unda, cărgi tăzări conde, rătăcea unda, cărgat gătșuas, rătăcea unda, ritorii culat cerbet colab de da, cărgi cădă gebas, armut conde, șen bagai bine, po, tu, șen, ar, ghechar, samut sculu saule bazre, ai să se spaule mut sculu, am sub cerul de sitru de gadmo gătit tu, anu șen îi credeș mo, pactul du cute pe, da, ah de la ca vosa rătri, asa îți cotra, că Windows zica gada să cânte. Am văzut că te hanachet, tu ești zem, Adamianul pune ba, Adamiș tamo malo bida, mi-e goda, calțul se gândă iba da. Moțicul Pavle ți-a zis, vinai, dar rogorți, erti ca ți-i surciobit pe uriga ta, ce odvili? Asta e, erti smorcile bit pe uriga ta, Marta. Rumba elevi, scuti să rămâne. Nahete se egea crear, sucuri. Ese ni-a buben, Marta mai deblebi, concretulat, religiul organizației. Ese Marta mai deblebi, iar avem cam o ecole. Ai smic dar ce ai să se sepși, da, canonepși. Ese ni-a buben, arșele, badamia, nihos, Marta. Arșelos. Martali romelii scondeți, dar ia sotul să o să tiram ați examul pe acolo. O da, o ce e mai sotul e bivart de bani și te biara guac, îmi dă nebiara guac. O da, e ca amazim mac sau bari, zic. Rastiș nos, rogor certic ați urciobit pe uri gahta sotul, anu Adam zia sau bari. Asta e ertis morcile bit pe uri gahta pe martal. Rogor gahta pe martal. E zic și să zile pe lierul. Ruvihal unde sotul, Adam și Cristeș și gahta martal. Anu, ახალი ადამიანი. განახლებული ხავით, გონების ისხეულით ხო, ისხეულით და გონების თვალით. ახალ კაცად გარდაიქმნით პავლეს ლამაზე საუბრობთ, რომ ახალ ტიპებში, ახალ გუნოს ასხავენ, ძველ ტიპებში ჩასხა გასკდებაო. ამიტომ ძველი ვიყავით, სოდულები ადამიანის ისხეულში, მაგრამ ამ ისხეულში მოვიდა ქრისტე, რომელმაც ისხეული გახადა ახალ. პავლე იცახის, თუ ადრე ცოდო მეფობდა ყველა ადამიანზე სიკვდილის მეშვეობით, ახლა ბოროტების მეფობა დამთავრდა. Radgan, madli i-o cam pe bun. Romul m-a zdat iuana ce-i gulși, ce-i sau cunești, dar ahlat se mepop să merti sa martian obi sa puțoze. Tăiesc, Cristes juis tam sa horevan, Cristes juarț mi tam sa horevan. Cristes juari, simbolul este sare, după ce am hedat, o rogoțucule. Cristes juari, iar zis, rom, ai hed, juari, cam un hed. Anu, ședgoma, Cristes, nu șeudge. Rogor, ctevep și sacțiele și bucmedeba și țeveni sacțiele, vedea, ara, juri sacțiele. Ჩვენ იქსადა წაღარ არის საჭირო უბრალოდ იქსადა წაღარ არის დანაშაული არ არსებობს იქს კანონი არ არის საჭირო ხო ანუ რა ზედაადებ ადამიანში აღარ არის საშიშროება რომ ეს შეცოდავს და რა ვიღაცის საზოგადოებისთვის საფრთხეა მიუთითებ რომ ეს არ გააკეთო ისიც წინასწარ რომ ღედავს ღმერთი რომ ხედავდა იმ ადამიანებს რომ გააკეთებდნენ რომ დაინახა ეს ქურდობა მრუშობა და ესეთი სრულები ადამიანში დაუდო კანონი ანუ მანამდე არ იყო ხო ჯულამდე ცოდო არ იყო Tebi mohauda tu ragas egeti versiebis kanuhilat kho Abraham sakurtari daru qavda tsolat mama misi svatsolisgan es tsoda taritudebuda imito im dros gamravlebisatvis saqiro iqo es qolaperi magram rotsa mouida ukor juli juli imito mouida ro tsoda gamravlebuli gamike anu juli imis magira tsotsxni moetana akai dagadanashaula shen da boge kho juli imito mouida ro gamostorebit ronde iqo dadgenili ro მოგეძებინ და გამომცხიდველ. აი იაკობის წმინდა, იაკობის ხსნელი, მოვასიონით გამომცხიდველი და უღმერთოებას აასწენს იაკობს. ხო წერია კიდევაც რომაელებში რო წერს და ესაიც ასე მეტყვის წინათ მაგაზე. ანუ ეს თელ ზოლი აქვს მარის შესამზადებელი პერიოდი ქრისტეს მოსასვლელად. ყველა წინათ ასე მეტყვი მიუთითებდა იმ ერთადერთ გამოხსნაზე, რომელიც მოვიდა სიონიდან და
უკუ მიქცეულთაგან, ბოროტებისგან, უკუ მიქცეულთაგან შესაძლებლად. იმ ადამიანებს შესაძლებლად. არა ყოველასათვის. იძახიან ხო ყოველასათვის მოვიდა. ყოველასათვის რომ მოსულიყო ქრისტე, მაშინ აღარ იყოდა მხოლოდ ისრაელის დაკარგული ცხოვრებისათვის მოვედი. რატო ისრაელი? იმიტომ რომ როდესაც შენ შედიხარ ამ აღთქმის პირობაში, იაკობს რომელიც დაუდო, შენ ხდები სულიერ ისრაელი, არაფერთ არ ახარ ნაკლები შიმონი და იუდაზე, რომელიც ოფიციალურ მემკვიდრე იყო აბრაამის. ამიტომ ჩვენც სამოციქულო ეკლესია ვაღიარებთ, რომ არაფერთ არ ვართ ნაკლები იმ იუდას ტომზე და იმ შიმონ და იუდას ტომზე, რომელიც არის მოხსენებული ძველაღთქმაში. აბრაამის 12 ტომთაგან ერთ-ერთი. სჯავრი იყო ერთი შეცოდებისათვის შესაძლებლად, ხო როგორც ზემო მუხში ახსენებს მოციქული, მე-12 მუხში ამბობს ასეთ რაღაცას. სიკვდილიც გადავიდა ყველა კაცი, რადგანაც ყველამ სწოდა. ხედავ? იმიტომ კი არ გადავიდა სიკვდილი, რომ ადამმა შეცოდა. აი ეს ამბობენ ხოლმე, იმას შეცოდა მე რა დავაშავ. არა. სიკვდილი იმიტომ გადავიდა, რომ შენ შეცოდ, ყველამ შეცოდ. აი ეკალიო აღმოაჩინა ფალახმა, თავიდან ეკალი არ იყო, დედაკაცმა ტკივილები ჩოფო. ხო არის ნათქომი ტკივილები ჩობო შენ შულსა ანუ ტკივილი ჩობიარობა არისო და მე რეშე მოვიდა ტკივილი ტყუილი არისო ცნემელი არისო პირველი ცოდვის ნაყოფი კაენის ძმების კვლელობა ხო კაენმა აბელი მოკლა მე გაიქცა ხამხარებში გადაიმალა რომ ადამს რო ეყოლებოდა შთამომავლები ეშინოდა ვიღაცას არ მოეკლა რომ გაიგებდნენ რომ ეს ძმის კვლელი არის ხო გაიგებდნენ ეს ხალხი და შეეშინა და გაიქცა კაც და კაენს ნიშანი დაატო რომ არავის არ მოეკლა ანუ პირველი ცოდვა შემოვიდა იმიტომ რომ თვითონ შეცოდა. აი ეს არის კაენის მაგალითი. კაენისტები დღესაც არიან. ვერათვის ცნობიერებენ, აი რატო კლავენ ძმას თქვა. შეიძლება რაღაც დაგაბრალონ, გაგიყვანონ და გაგიჭონ დანა. რაღაცაზე დაგიგონ მახე, ვიმახეშ თუ გაები, ის კერე რომ გამოსწორდე და შეიძლება მოხსენდე რაღაც და მოდი მეორე თაღალ კაი მეორე ძმა. არა, სპეციალურად გიკეთებენ მაგას, მახეში გაგდებენ, რომ შენი სისუსტები დისარგებლონ და მეორე რა ვიცი. მაგაზია დამოკიდებული, ან დაქტოვებ ცოტა საერთოდ გაგიშვებით. ესენი კაენის ადამიანებს ვეძახიან. სანუ ღმერთ იმათაც ელაპარაკებდა და კაენსაც ელაპარაკებდა და უთხრა რომ ცოდვა უკარეთან გაქვს ჩასაფრებული დებატონე მასზე. გამიგე ასო ადამიანს, ადამიანში არის წმინდა თესლი. ღმერთის ღაიბრივი თესლი. აი აბრაამს ეუბნება, ხო შენი თესლიდან ეკურთხება დედამიწის ყოველი ტომი. ესე იგი ადამიანი კურთხეულია ღმერთისგან. ვიტო ადამი ჯოული აი კაცი უფრო მეტად უფრო სულის გამოხატულება ვიდრე ქალი. იმიტომ რომ ქალი შეს ადამიანშიც და პირველად ადამი შექმნა, მეორე დევა შექმნა, ხო? თუმცა ორივეს თანაბარ უფლებიანობა თვითონ კაცისგან არის აღებული და ადამი აბა ვინ არის? ადამიდან აღებული თვითონ ადამიანი აბა ვინ არის? ამიგე და ქალი იმიტომ არის მორჩილი თავისი ქმრის, რომ ის პირველი წყევდა რა შემოიტანა სიკვდილი ცოდვის მეშვეობით. ევას ბრალი იყო. ადამა უბრალოდ გააკეთა ის რაც ცოლმა უთხრა. ასე რომ ქმის ცოლის მორჩილება ქმისადმი ისეთივია როგორიც ეკლესია მორჩილება ქრისტეს, იმიტომ ქრისტეს თავი ეკლესია. არასდროს არ ეთქოს ახლა ეკლესიას რომ თქვენი ხავთ ქრისტეები, რასაც დღეს სულიერად მრუშები აკეთებენ. აი მაგალითად ეკლესიაში იკრიბებიან, ეკლესია იკრიბება, მაგრამ იქ ავტორიტეტი ქრისტე კი არ არის, იქ არის ავტორიტეტი ვიღაც სხვა, სულიერი ლიდერი. მე ლიდერობას კი არ ვაკოფ ახლა. ლიდერები საჭიროა, იმიტომ ახახელის კიდევაც ხო იაკობი და პეტრეო ლიდერებად ბურჯებად წოდებული მოციქულებს პავლე რო წერს, მაგრამ პავლე ამბობს რომ მე ჩემთვის ქრისტეს ეს არ დაუვალებია რომ ვიყოყოჩინო და რაღაცით ვიამაყო რომ ჩვენ მოციქულთა მემკვიდრეები ვარ და შევინახარ. არა, ქრისტეს შეუძლია ისიც უღმერთოც და ღმერთ შეუძლია უღმერთოც გაამართლოს. აი ეს წმენა რო გეკნება, აი ამ წმენას უყურებს ღმერთი შენ რომ შენ სხვა ხელი არ ყრე, იმიტომ რომ რაღაც ოფიციალურად ჩვენი რელიგიის წარმომადგენელი არ ახარ. რომელი დენომინაციისა ხო გაიგეთ ეს რომ გეკითხები რომელი დენომინაციის წარმომადგენელი ხარ? დენომინაცია არ არსებობს, ქრისტეში ყველა ერთი ვართ. აღარ არის განსხვავება ებრაელი ხარ, ქართველი ხარ, თუ რუსი ხარ, თუ ინგლისელი, თუ ამერიკელი, თუ შენ ქრისტეს იწმუნე და იმ ფესვე დაიმყროვე, ხო? მარადიული აღთქმის პირობაში შედიხარ, უკვე შენ ხდები აღთქმის მონაწილე, მემკვიდრე ხდები და ზეციური ეკლესიის მოქალაქე ხდები, რომელიც დაფუძნებულია წინასწამეთ და მოციქულთა საძირკველზე, რომლის გვაკუთხედიც იესო ქრისტე, ამბობს პავლე მოციქული. ნახეთ უყურე რახან ერთი კაცის მეშვეობითო გადავიდა სიკვდილიო ყველა კაცში, ესე იგი აქედან უნდა ვიფიქროთ რომ ერთი ადამიანისგან წამოვიდა ყველა კაცობრიობა და არა ბევრი ადამიანი იყო, იმიტომ რომ აქ ფაქტობრივად თუ იქნებოდა სხვა ადამი ამ ერთი ადამიანის ადამის გარდა გამოდის რომ იმაზე არ უნდა გადასულიყო სიკვდილი და ცოდვა, იმიტომ რომ ამის მეშვეობით მოხდა და რახან ამის მეშვეობით მოხდა, რა თქმა უნდა იმისგან მოდის კაცობრიობა, შეთიშთავმოვლობა. მე უკვე კაენი შეერია, ხო იქ წერია კიდევაც კაენი შეერია შეთი შეერია კაენის მოდგმას. ესე იგი მანამდე კაენს არ ყავდა ცოლი. ალბათ ეს გამრავლდა ძენდასულიშო ადამიანმა მერე შეერია.
შეთის მოდგმა, კაინის მოდგმა და გამრავლდა რა ესეთი ხალხი არიან დღეს, რომ ამაყობენ თავის ჯურით, როიცი წარმომავლები ვართ აბრაამიდან და სინამდვილეში რაც ჯურში უწერიათ, ხო, იმას არ იცავთ. იმიტომ რომ ერთი წმენა მოგვცა ჩვენ ღმერთმა, ეს არ არის რაღაცა მიკერძოებული წმენა, რომ გია თუ არა მართლმადიდებელი უნდა იყოს. ღმერთი არ გავარვებს, გია თუ არა კათოლიკე იყავენ, მართლმადიდებელი იყავენ, ჩვენთან მოდის მაგ პროტესტანტიზმში ან რაღაცა, ხო? ღმერთი არის ყველას ღმერთი. ის არის ერთი ღმერთი. განსხვავება აღარ არსებობს, ამიტომ ის პავლე ბოცკული რომ შენ როგ წამს და შენი ბაგეებით აღიერებ უფლად იესო ქრისტეს და წამს რომ მამა ღმერთმა აღადგინა ის კვრეთით, გადარჩენილი ხარ, დამთავრდა. აი ეს არის ქრისტე არის მესია. შენ თუ ამისი წამს რომ მისი სისხლი, მისი კუთით აღადგომის ძალით შეგეხო მისი სული, რომელიც კვიდრობს ჩვენში და ელი გადარჩენს, რომელიც მოვა მეორე და არ გეშინიერო, უიმე მოვა და დაგჭის და მარცხებს არ ეშინიათ იესოს გამოჩენა, ცოდვებს ეშინიათ. და კანკალები, იმიტომ რომ იესო რომ მოდის ცოდვებით და საშირად მოდის და ენოქის წიგნში წეგეცეგია გაიხარებს უფალიო უსამართლოების დაღუპვითო და მათი სისხლი მდინარეები ვდიდნებენ. წარმოგვიდგინეთ რამხელა საშია და უბრალოდ ეს წიგნი გააკეთეს, იმიტომ რომ მთელი სიწმინდეა ამაკ საუბარი. თვითონ სიმონ ახალისთვისმეტყველიც ამბობს, მონაზნური აღთქმა კი არ არის, რაღაც გიკიდია და ხარისხი და ხრიდა სხვა. უპირველესი პრიორიტეტი იმისა, რომ შენ და მოგისმინოს ხალხმა და საქციელებით გამართლება შეძლოს, ხო? რაღაცა მარხვა მოთმინება, რაღაც მეტანიები. არამედ ეს არის შენი სიწმინდე, შენი სიწმინდეა ის პრიორიტეტი, რის გამოც მაგალითად ეკლესია უნდა შეკრიბო. და არა ის, რომ ჩვენ ცოდულები ვართ, რაღაცა ისა ვართ, არავინ აფრთიანი ანგელოზი, დიახაც გვდელი, ღმერთის გვდელი, ფრთიანი ანგელოზი და დამეცად, დაჟე მეტია უფრო ანგელოზზე. იმიტომ რომ იესო ქრისტემ სხეულით ამაღლა, ჩვენი სხეული აიტანა, განდიდებული სხეული და ანგელოზები განცვიფრდნენ. ხო, ტიმოთეში წამოს პავლე მოციქული. განდიდებული ქნა ანგელოზების წინაშე. და ეთაყვანისცეს ღმერთის ყველა ანგელოზმა. ხო არის ებრაელებში წოწეს იესო ქრისტე. იესო ქრისტეზე პავლე მოციქული. გავაგრძელოთ. ასევე მადლის გახდა მრავალი შეცოდების გასამართლებელი. შემდეგ კი გამართავს თუ როგორ მოხდა ეს განწმენდა. ხედავთ ესე იგი მადლი იესო ქრისტეს მიერ დაუმსახურებლად მოცემული და არა რაღაცა წესები ჩვენი ძალით, ხო? მრავალი შეცოდების გასამართლებელი გახდაო, პავლე ამბობს. და შემდეგ გამართავს თუ როგორ მოხდა ეს პროცესი, როგორ შევიცვალე ჩვენ, როგორები ვიყავით, სად ვიყავით, სად გვიპოვა ღმერთმა წუპეში და როგორ დაგვიძახა ეს. ანუ ეკლესია ნიშნავს დაძახებულებს, ხო? ზვანა ხოწერია მოწოდებულ წმინდებს ნიშნავს ეკლესია. ოდესღაც ზოგიერთი თქვენგანი ასეთი იყო, მაგრამ განიბარეთ, მაგრამ განიცმიდეთ. მაგრამ გამართლეთ ჩვენი უფლის იესო ქრისტეს სისხლი და ჩვენი ღვთის სული. 1 კორინთელების 6:11. ხედავთ? განიცმიდეთ, გამართლეთ ჩვენი ქრისტეს სახელით, უბრალოდ კი უფალი იესო ქრისტეს სახელით და ჩვენი ღვთის სული. აი ხედავ გამართება რა მოგეთანა. ანუ გამართებული ვარ თვითონ ღმერთის ნებით, იესო ქრისტეს სახელით. და იმ სულით, რომელიც ჩვენში მკვიდროს, და ეს სული მოწმობს და გვათქმევს, რომ აბა მამა, ხო? ამბობს პავლე მოციქული. ეს სული, რომელთან ჩვენ ღაღადებ და ღმერთს უწოდებთ მამას. ყველა ადამიანი არ ემსახურებს იმას, რომ ღმერთს მამა უწოდოს. დაიმსახურე შვილობა. როგორ უნდა დაიმსახუროთ ეძახიან, ხო? რა თქმა უნდა, საჩუქრის მიიღებით. შენ თუ არ იცნობ იესო ქრისტეს, საჩუქარს როგორ მიიღებ, უნდა იცნობდე მას, რომ მისგან საჩუქარი მიიღო. თუ არ იცნობ, და არ გიცნობს. როგორ საჩუქარს მიიღებ და თუ არ აღარ საჩუქარი და შენ სულში არ არის ღმერთის სულწმინდის ბეჭედი. როგორ იტყვი რომ მამაო ჩვენო ლოცვას? რომელი მამაო ჩვენო? ღმერთის ცოდვებს არ უსმის. იოანეს 9:31 წერი, ხო? ცოდვებს არ უსმის ღმერთი. და თუ შენ არ აღიარებ მართალი ხარ იესო ქრისტეს ნებით და ღვთის სულით და იესო ქრისტეს სახელით, მაშინ ფუჭია ჩვენი რწმენა და ფუჭი ყოფილა მოციქულების ღვაწლი. თუ ასეთი მარტივია ტაძარში ზიარულთ და აღსარება ზიარები ჩვენი განწმენდა იუდას აზიარა, ხო? იქ აღსარება არ ჩაუბარებია, იცოდა რომ გაყიდიდა უკვე გაყიდულიყავდა ქრისტე, მაგრამ აზიარ აღსარი არ მოუთხოვია ქრისტეს იუდასთვის, რომ შენ რომ მე გამყიდე, ჯერ მოინანიე და მე გაზიარე. არა, აზიარე, მაგრამ იუდემ რა გააკეთა? ზიარების მე უფრო ცუდად გახდა. თავია თავი მოიკლა. ანუ ზიარება ეს პურის და ღვინის გადაყლაპა რო იყოს პრიორიტეტი და არასულიერი პურის მიღება წნეის მეშვეობით, რომელიც გვაახლოებს ქრისტეს ხორცთან, ანუ მის სიტყვასთან, რომელიც ზეჩნა ჩამოდის სულიერ მანან დაფარული საიდუმლო, მაშინ აგე პარლამენტში შევიდე და ბარზიკოვზებით ვაზიაროთ ყოლა და გავწმინდოთ. რა ქუჩაში მივიდე და ვაზიაროთ ყოლა გავწმინდოთ. ხო, რატო ვერ განიცმინდა ამდენი ხარი, ხო? ადამიანები, რატო აი დადიან ეკლესიაში და ვერ იცმინდებიან? აი, მოკეიდებიცმინდებიან. ხო, ხო, რა და ანუ გამოდიან ეკლესიიდან, ანუ უფრო აგრესიულები ხდები. ეს მე ჩემ თავზე გამოსული. ოღონდ როგორ ვიყავ ხოლმე, ცი, გალობიდან რომ მოდიოდი, თავი მეგონა ჩამდე მართალი. როგორ მე მგალობელი ვარ. ღდელზე მაგლად გასულიერებით, რანგით მგალობელი ჯულის კანონით გამიგე.
სასულე პირზე მაგალითად და დიაგნოზეც მაგალითადაც გადაგები და აი ესეთი რაღაცა იყო რომ თავი გონია მართალი და მაგრამ საკუთარ თავში ყოველთვის ქონდა ხოლმე კითხები კაცო მიდიხარ მოდიხარ რას რა მიგაქ რა მოგაქ რა ვერ ვითარდები ხო არც სემინარში არ გასწავლენ ეგეთ რაღაც სემინარში გეუბნები ესეთ რაღაცას ეკლესიაში სიწმინდე უნდა ეძებო ლევან და არა წმინდანები არა და ეკლესია წმინდანების ერთობა და სიწმინდე რომელიც უძებ ბარძიმია სიწმინდე აი ეს ბარძიმი თუ ასიწმინდე და ის კოუზი რომელიც შენ გეხება რატო ხარ უწმინდური მე? იმ რაღაც მომენტში ნახევარ საათი წმინდავდები და მე ის უწმინდური ხდები? უკვე ეჩს ქვეშ აყენებ, ანუ შენივე საქციელი, შენივე ცხოვრებით ზიანს აყენებ იმას და მე ეძახიან რომ სვისი უწმინდობით ღმერთის სარწმუნოება არ შეიძლება. კაცო, ის წმინდა, იმიტომ არის შენ გაგწმინდოს, ხო? როგორც კორონაზე იძახდნენ 1000 გრადუსი ცხელდებოდა, ვისაც ვაზიარე თუ არავინ მოკვდებოდა, აგერ შენი მეგობარი დავითი სასურველი პირი დაიღუპა და დაქვრივდა ახალგაზრდა ქალი. რატო ატყუებ ხალხს, ხო? რამდენ სასულო პირი გარდაიცვალა მაგ კოვიდ ზიარებით კორონას დროს. რატო არ უშველა იმათ, მაგრამ პასუხი რომ მოსთხოვო, არ არის ის პლატფორმა რომ მიხვიდი და უთხრა რაღაც. აგერ დღესაც ვიყავ საპატრიარქოში გასული კაცული არ ვნარ. მაგრამ რო კითხო, კავეტურის ნომებს რო ეძახიან, რა მოდი შევიკრიბოთ ხალხო, აბა ის ჯვარზე ქუდი მინდა ადგა. მაგრამ არავინ არ მომკითხავ რა. აი ეს არის პრობლემა ეკლესიაში რომ არ არის თანამოზიარეობა. და ერთად შეკრების სურვილი. ცახში დაუძები წავიკითხო რაღაცა ლევანა. ხო, ცახში დაუძები წავიკითხო და რაღაცა ლევანაო. ანუ პავლე მოციქული ამბობს რომ ნუმიატოებ თქვენ შეკრებებს. ესე იგი შეკრებას აქვს რაღაცა მისტიური დანიშნულება, რომ ჩვენ ამ შეკრებებში და ამ სიტყვით სახურებაში უნდა გავაძლიეროთ ერთმანეთს და აღვაშენოთ. ეს იქნება არ აქვს მნიშვნელობა როგორ რომელი ადგილი იქნება და სად იქნება. შეიძლება მაგალითად ლაივში ველაპარაკოთ, გავიცნოთ, დავგეგმოთ შეხვედრები და გავისაუბროთ ამ ყველაფერზე და არა მარტო ის რომ ჩემი აზრები ვაფიქრე და დაგაჟიროთ ან რაღაცის ვიღაცის მოქცევაოთ სად როგორც იცი ახლა მოაქციეთ თუ რაღაც. ხო იცი ახლა ჩვენ ეს ადამიანი მოაქციე და წამოდიე ტაძარში თუ კიდე ჭეშმარიტობა ტაძარში მამაო გეტყვის. 4 საათი ველაპარაკე ლევან ნავრუზაშვილი არის მარტყოში. ხვდელი აი ხელა წვერი იცი. ტიპმა რამეთ რა ბოლოს იცი? არ შემიძლია და საკურთხეველში შევარდა. იმიტომ რომ აშკარად განსხვავდება სამოციქულო მოძღვრება ამათი რიტუალებისგან. ღმერთი არ ითხოვს შენი ხელიდან არაფერს, არც შესაწირს, არც სამცხეებს, არც რაღაცა იმას, ხო, რიტუალს, რომ ცოდოთა გამოსხივის მიზნით რაღაცა გააკეთო. აღარ არის ეს ეკლესია სამი საჭიროება აღარ აქვს. ცოდოთა გამოსხივის მიზნით რამე მსხვერპლი იწედებოდეს. არამედ სამადლობელი მსხვერპლი იწედება. აი რასაც ხო ჩვენ ვაკეთებთ, ხო? მადლობას ვირათ უფას. რომ ჩვენ შეკრებით, ანუ ჩვენი გამოხსნას ვადასტურებთ და სამადლობელი აღსავლელი სულიერ მსხვერპლი იწირება. სულიერ მსხვერპლი ეს სხვა რაღაცა. ფიზიკური მსხვერპლი რომელიც მაგარი მარადის დაიგუცო ბარძიმში რომ რაღაცა კითხავენ, ხო? და დუღარებას უასყავენ. ეს არის მეგობრებო იგივე ჯადოქრობასთან ასოცირდება. ფეხშხუნზეც რომ დააკვირდეთ, სადაც პოლიდეს, გარშემო წარწერა აქვს. ძველი ქართულია და რაღაცა რუსული წარწერები წა. სხვადასხვა რუსულია, ხო? ფეხშხუნზე დაკვირებული ხარ. რუსული წარწერები, ხო? რომეულებოდი ხო მეთქი რა წერია ეს? როგორ წერია? ვერავინ ვერ მეუბნებოდა რა. მე ცავიცი რა წერია. აი რა, რატომ ეწვეს ფეშხუნზე რაღაც წარწერები გარშემო და თითქოს სადღაც მისტიკა შედიხა და რაღაცა დროი ხსნება და რაღაც განზუმილებები და რაღაცა ისინი. ხო, რაღაცებს აი მაშვებია, ხო? ტარიგეს რომელი მარადის დაიკვლის, წარმოიდგენია მარადის დაიკვლის. თუ ქრისტე მარადის დაიკვლებოდა, მაშინ წუთი სოფლის დასაბამიდან ადამი დამოყოლებული დღემდე უნდა დაკრულიყო მარადის. მაგრამ არ არის ხო რაში დაშიდა მაშინ აბრაამს ცხვრის დაკლა ხო თუ ქრისტე და იყო დასაკლავი ქრისტე დაკლავდა ასი სასკი არ შეცილავდა ღმერთი ეტყოდა რომ აგერ ჩემი ძეც მოვიდა მიდი და დაკალ მოვიდა და ანგელოზის ფორმით დაკლავდა აბრაამი და სულ დამთავრდა ნუ მარადის შეცილა მოხდებოდა მაგრამ აი ეს ნიასახე იყო ეს ხუბ შეცილვაო რომ ა ქრისტეს ისხით უნდა მოხდარიყო გამოხსნაო და რაღაც ამიტომ იცილებოდა ვაცი ცოდოთა გამოსხივის მიზნით ესე იგი ცოდების მიტევება იყო ძველ აღთქმაში წეიცაც ერთხება ვიკრებოდა ცხვის სისხლი შედის ხო საწმინდარშიო წერია პავლე მოციქული ესე იგი ხარის სისხლი თუ ვაცის სისხლი შედიოდა და გამოხსნა მოდიოდა აპყურებდა იმ სისხლს მაგრამ ჩვენ ზუსტად ვართ ქრისტეს სიტყვის ანუ სუფთა წყლით დანდაბანილი ეკლესია და ქრისტეს სისხლით კურებულთა რომელიც აბელის სისხლზე უკეთ მეტყველებს აი მართალთა ეკლესია რას ნიშნავს ანუ ქრისტეს სისხლის კურებით ვართ გამართლებულები როგორც შესაძაც მოსი აპყურებდა ხოლმე წყა სისხლს და წოდები ეტებოდა ხალხს ასევე ჩვენ ქრისტემ გვაპყრა თავისი სულით, თავისი სისხლით და ჩვენ ვართ მარადული აღთქმის ეკლესია. გავაგრძელოთ ახლა როგორ მოხდა ეს პროცესი. როგორც სიკვდილით ეგმობა პირველი მშობლის ცოდვის გამო, როგორც სიკვდილით ეგმობა პირველი მშობლის ცოდვის გამო, ასევე სიცოცხლის ასოფელი ქრისტეს მადლის ხარჯზე ხდება.
მაგრამ ვერავინ შეძლებს ცხოვრება სასუფეველში სამართლიანობის გარეშე. Ზემოც ითქვა, რომ იესო ქრისტეს მიერ მადლის სიჭარბე ვიგებთ, მე მოვედი, რათა გქონდე ციცოცხლე და ჭარბადაც გქონდე, ამბობთ იესო. იოანეს სახარების 10:10. აქედან გამომდინარე, ეს მარადიული სიცოცხლე ნიშნავს სამეფოს, რომელსაც 10,000-ობით წელიწადს იმეფებს. რომელსაც ის 10,000-ობით წელიწადს იმეფებს, როგორც ეს გამოცხადებაშია ნათქვამი, 10,000-ობით წელიწადს, ხო? არ მიიღეს მისი ნიშანი თავიანთ შუბსა თუ ხელზე, ამიტომ გაცოცხლდნენ და ქრისტესთან ერთად სუფევდნენ 1000 წელიწადს, გამოცხადების მე-20-ის მე-4 მუხლი. აი ამას 1000-ლოვან მართლობას ქრისტეს, რომელიც დედამიწაზე უნდა მოუდეს, მართლმადიდებლური ორგანიზაცია უღარყოფს. მე მქონდა საუბრები უდელი მიქაელ ბერგვაძესთან, ამასთან დაკავშირებით მაქვს კრინების პიტაპი მითხრა, შენ ქილიაზმო წინასამეთყოლები ნუ მოკავს. ანუ 1000-ლოვანი მართლობა დედამიწაზე ამას აღარ უარყოფს. ამას იძახენ ქილიაზმო წინასამეთყოლ. ქილიაზმი ნიშნავს ქრისტეს 1000-ლოვანი მართლობას დედამიწაზე. ესე მოკლედ შემოკლებულად რა დოგმა კატეხიზა როგორ გითხრა პატროლოგიურ სიტყვაზე, ანუ სიტყვა რა ტერმინია ესეთი, პატროლოგიური ტერმინი არის ქილიაზმი. რო დაგუგლოთ ნახავთ იქ რა ნიშნავს. ანუ ფაქტიურად ესენი ქრისტეს არ ელოდებია. მოდი დამიწაზე 1000 წელი იმეფებს და ჩვენც მასთან ერთად. თვითონ აღარ ეს არის რატო დაიწყეს? ო, ნუ აი, არ ვიცი. ხო, რატო დაპარაკო ისეთ რაღაცას, რაც ქრისტეს არ უთქვია, ხო? ანუ რა, ქრისტე თუ რამის ახსნა შეეძლო ქრისტეს უკეთად მიხსნა, შენ რატო ამატებ თქვა, ხო? რაც აი ქრისტემ თქვა, რომ ხო, მოვალ. ობლებად არ დაგხდოთ, მე კლავნულა თქვენთან. ესე იგი მართლა მოვა და რომ მოვა და თუ აღიერეთ წინა წელს რომ 1000 წელი იმეფებს, ა სულიერად როგორ უნდა გაიგო პიტაპი წელია რომ ვინც არ მიიღეს ნიშანიო თავიანთ შუბსა და ხელზეო, რას ნიშნავს ხელი და შუბლი? ნიშნავს იმას, რომ საქციელი და წმენის ქცევა, წმენა და საქციელი ერთად. არ დაემორჩილეს თავის საკუთარი საქციელები და წმენით სატანის მოძღვრებას, ამაზეა საუბარი, რომ არ მიიღეს ნიშანი შუბსა და ხელზე, თორე რაღაცას კი მართლა კი არ წაგაცხავენ, კი არ იმას გიზავენ. შენი წმენა, ანუ გონების თვალი შუბლი და შენი ხელი. თუ არაკეთებს ცუდ საქციებს, სატანის საქმეს, ანუ საცეცხლური საყურება თუნდაც, ხო? ესეც გაუქმებულია და იესოს არ დაუდგენია და ესენი აგძლებენ. ესეც სული წმინდის წინააღმდეგ წაშლა აქვს. ის ფარდები, რომელიც დააბრუნეს და სუმაგას ყვირი ვარ, აუნდა ტაძარში კანკელებს. მე-4 საუკუნემდე თუ არ იყო ეს, რა მანამდე არიწოდნე და ახლა უკეთესები გამოჩნდა, ვინც ამას ახსნის, რომ აუცილებელია ფარდა ძველი ახმის ტაძრის მსგავსად, რომელიც ხოლმე ერთი ტაძარი იყო იერუსალიმში. მარტო იქ უნდა ჩასულიყვნენ დედამიწის ყველა კუთხიდან და იქ უნდა გაეღმერთებინათ იერუსალიმის ღმერთი, ედიდებინათ ღმერთი. სხვაგან არც ერთი ტაძრები არ იყო, მხოლოდ სალოცავს ახალ მამის ახალ იწოდებოდა იერუსალიმის ტაძარი, რომელიც დაინგრა და ქრისტიანულ კიდევაც რომ დააგრეთეს ტაძარი და სამდღეს შევაზნოს საკუთარ სხეულზე ამას, რომ თქვენ ხართ ტაძრები. სულის მისა და ამ ტაძარში უნდა შეუშვა კარები გული არის და გულის კარები უნდა გაუღო ქრისტე და შემოვიდეს ქრისტე შენ შამ ტაძარში და თავის მსახურება აღავლინოს. ეს არის სამოციქულო მოძღვრება. არა ის რომ იერუსალიმის ტაძარი მოძებნოთ, სად იყო და იქ ჩავედით და უღდლებს დაუწყოთ თაყვანისცემა. უღდლებს, რომელმაც იესო ქრისტეს მსახური მოციქულები გამოყარეს და იესო ქრისტეს სახელით ქადაგება აუკრძალეს. არა მარტო ქადაგება, სიტყვის ხსენებაც კი აუკრძალეს და გამოყარეს. იოანე და პეტრე იყო, ხო მოსულო, ხო? და ეხლა იძახიან ხოლმე ის ლაშა პარტია, ხო? პროტესტანტი იყო, ეხლა მართლმადიდებლებში გადავიდა. კაცი, რომელიც საკუთარ წმენას მიატოვებს და იმას სულს აქცევს, იმ წმენასაც უარყოფს და იმ წმენასაც უღალატებს. მე მართლმადიდებლობიდან გამოვედი არა იმიტომ, რომ მართლმადიდებელი ახარ ვარ, ხო, ამ გაგებით. არამედ იმ რელიგიურ ორგანიზაციას გამოვედი, რომ თვითონ მეუფებით საფერები, რომ ჩვენო სამედიცინო დაწესებულება და ორგანიზაცია კი არა ვართ სახელმწიფო. არამედ რელიგიური ორგანიზაცია ვართ. ანუ იურიდიულად მართლა ყველაფერი კანონი აქვს, მოწესრიგებული აქვს, მაგრამ თუ შენ სამოციქულო მოძღვრები დაუპირისპირდები, სო მე შენ ვინახარ სექტა ხარ? ვისაც ხელში ბიბლია დაინახეს და რაღაცა კითხულობს, სო ის უკვე სექტად გამოაცხადებს. როგორ შენ პატრიარქს არ ემორჩილებ, შენ საპატრიარქოს მოძღვრებს მოძღვარი არ აკავს, აუ არ გაზიარებს, არ ზიარე? ახსენებას არაფერს, რომ დამთავრებული შენ საქმე რა. შენ ესე იგი სულიწმინდას არ აურჩევი ხარ, შენ ეკლესიის წევრი აღარ ხარ და ასეთი ხალხი არის ძალიან ბევრი. ძალიან ბევრი გალობლებიდან გამოყრილი მე დავითნებიდან 20 წელი ვიყავ მე და ვიცი რა. და აღარიციან საწამო. იმიტომ კი არა რომ მართლა არიციან. აი როგორც რომაელთა 10 თავში წერია მეორე მუხში. მე ამას ნახავ. იციან, მაგრამ თავიანთი სიჯიუტით აკეთებენ ამას, რომ არ ეძებენ გამოსავალს. აი რას ამბობს რომაელთა წერილში პავლე მოციქული: რადგან ვერ შეიძლება ღვთის სიმართლე, საკუთარი სიმართლის დადგენას ცდილობდნენ და ღვთის სიმართლეს არ დაემორჩილნენ.
და ნეტარია გუსტინის ამბობს ამას ეს მოხოს მუხლი იტალიურად არის აგა ანუ ესე თარგმნის ნეტარია გუსტინი რომ ignorando la sapiencia di dio ანუ ღმერთის სიბრძნე უგულებ ეყოს და საკუთარი სიბრძნის დაარსება შექმნა სწავეს სტეფანის ხომობს რაღაცეებს აა სულიწმიდას იმას წინააღმდეგ მიდი ხარ სულიწმიდის ხო ოდით განვიო პავლესაც რო ეცინააღმდეგებოდა ანუ სულიწმიდის წარების ვეძახი ამ ადამიანებს არა იმიტომ რომ ძულ რა თქმა უნდა პავლე მოციქული თავის მებზე წერდა კი არის ძულ და მაგითო კი არცემა არამედ ეს რომ წარმართებშიც გადავიდა სულიც ნამდვილად მოშუბნეობა განაგზებინა თავის მებში რომ ხედავთ თქვენი მეშიახი სხვებშიც გადავიდა სიმართლე და თქვენ უფრო მოტივირებული უნდა იყოთ რომ ამ ძული აიღოთ ეს ძული წაიკითხოთ ეს თორა და ნახოთ რომ ეს თორა ახალ ახმაში გაცხადა ეს არ არის რაღაც ახალი არამედ კარგად დაუწყებელი ძველი რომელიც ჯერ კიდევ ესაიას პერიოდში და იერემიას პერიოდში ეუნება ახალ ახმას დაუდებ იუდასა და იაკობის ახს და ეს ახალი ახმა არის ის რომ აღარ გაუხსენებ მათ ცუდებს დიდი პატარენ ყველასათ შეცნობილი ვიქნება აღარ არის საჭირო ვიღაცის მოძულის აყვანა თუმცა ის არნიშნავს რომ მოძღვარი არ უნდა ყავდეს დამრიგებელი აფეტონტას ხო დამრიგებელი სხვა რაღაცა მაგრამ ვიღაცა შენს სულიერ პასუხისგებლობას უიღებს რომ აი მე ვიცი გარანტირებული სასופველი გაქვს თუ აქ მოხვალ ეგეთი არ უნდა არის, არ უნდა იყოს ეგეთ ეკლესიაში ვიღაცა რომ ვიღაცა გიწყვიტავთ ეს გარანტირებულად რომ შენ უეჭოლი სასუფეველში იქნები. იმ თუ ჩემს კანონებს დაეცავ არა, იმიტომ რომ ქრისტეს ეკლესიის წევრებს აღარ ჭირდება ვიღაცისთვის კითხვა. მე მართლა ვიქნები საბოთხეში თუ არა. ის უკვე არ ჩაწერი, ცაში ჩაწერი პირველ ეკლესიის წევრი, ანუ უცხოეთი ჯაჭვი არის წმინდანების ცოცხლების იქაური ცოცხლების და აქაური ცოცხლების. იმიტომ რომ ის იმკვდრებათ არ იქნება. ფიზიკურად დროებით არიან კვდრები. აქ ფიზიკური გაგებით მეცარი, მაგრამ სულიად ის ცოცხალი უცხოდი ჯაჭვიც, რომელიც გვეხმარება მაგალითად მაკაბელთა წიგში, ჩვენმა ძმამ ვასონ გამომეგზავნა გერმანიიდან, რომ თურმე იერემია დგას ეციო იერუსალიმში და ისრაელი ერისათვის ლოცულობს. ანუ არა ებრაელებისათვის უბრალოდ რაღაცა იუდაიზმი რომ იყოს, არა. არამედ ისრაელისათვის ლოცულობს. ანუ ისრაელის ხალხის შუამდგომლად, ან შუამავლად არის, ერთ-ერთი შუამავალი იერემია. თუ ის ლოცულობს ფაქტიურად ის ჩვენ გვეხმარება ხო როგორც ქრისტია თუ ქრისტეს ბაძავ ხო კი ცოცხალი როგორც იესო ეუბნება რომ თქვენ ისწრებდეს სიცოცხლეში გადახვდით აი ეს არის კი ბატონო შეიძლება გარდაიცვალოს მაგალითად და გარდაიცვალოს შეიძლება შენი ლოცულობის ხო თუ მარამდენ მეორე მოსვლადო და ზიადას რო ამაყო და მაგრამ პირდაპირ სიცოცხლეში გადახვდით აი ეს არ არის ეს რაღაცა დაიძინე ანუ ანუ კაიჩიში ან მოკდი ან მიწაში დიოხარ რაღაცა რა. აჰა. სოსმელი არის. ანუ სიკტილითა სიკტილითა დამთგუნველი, სიკტილით. ის იარაღი რომელიც იყო სატანის სიმბოლო, ჯვარცმა იყო შემარცხებული, ხო? ჯვარი თვითონ ქრისტეს ყრის სიმბოლო არის. ანუ ბაბილონშიც იყო ეს ჯვრები. აა ისინი წერენ და ხო, ქრისტეს ჯვრის სიმბოლო აიღო ეს იარაღი და ამ იარაღით თვითონ მოკლა ის ვიჩო იმტერი იყო და სიკტილით ქვაშენი და ანუ სიკტილით სიკტილი მოკლა ჯვარზე სიკტილით რატომ აი ზამა ჯვარი იმიტომ რომ ეს ჯვარი იყო სატანის იარა აი ამ ჯვრით რომ მოხდა გამოხსნა ხო ამ ჯვარს მიანიჭეს გამოხსნის ავტორიტეტი და პრინციპი და სიცოცხლის წყარო უწოდა ჯვარს და არა იესოს რაც ამ ჯვარზე მოხდა აი ხო ხედავთ ნახე რა რასაკეთებს სატანა ამ ცილს წამებს იმას ითვისებს რაც თვითონ არ არის 99 წელს ამ ზუსტად ეს არის რატომ მიგაქ პირთან ჩემი ახმა და ჩემი სიტყვებიო შენც კიდე რომ მეც მე შენ გემსგავსო უფალეონება ბოროტს ანუ ესე იგი ამ ჯვარით მოდის ხიბლავს ეშმაკი მორწმუნეებს განახლეთ ხო ეს ჯვარი რო იყო და რომ უტრიალდა ეგ ვიდეოები შენ გამომიზამნე მე მგონი ხო ამ წყიავის სახში ჯვრები რო ისახება და ეს რატომ აი და მაინც ან ეკლესიური სიმბოლოებით რატო ცდილობს სატანა რაღაცე დაგაჯეროს და მიგახოდროს თავისი ძალაუფლება ვითომ იქ არის გამიგი ამ ჯვარში ძალაუფლება არა და ჯვარი მისი იარაღი არის. და ქრისტემ აი ჯვარი იმიტომ აიღო და იმიტომ მეამშვალა თავის სხეული აი გაახსენოს აი ამ ჯვარზე მოხდა იმ უცოდველი ადამიანის სიკვდილი, უმართო ადამიანის სიკვდილი, რომელმაც დაგამარცხა. თორე ის სხეული ჯვარზე აღარ არის, ის სხეული ჩამოიხსნა. მაგრამ ჯვარცმული ეკლესია იმიტომ ამარდა, იმიტომ არის სულიერ გაგებით ჯვარზე მიმაგრებული ეკლესია, რომ ჩვენ ფაქტიურად გავდივართ აი ამ ბრძოლებს, ამ ტანჯვას და ქრისტეს წყულებში ჩვენ მიკუნებთ იმ გაახსენებს. გავაგზავნოთ, ხაპები როგორ გავაგზავნო, ისეთ ბევრი გვაქვს სათქმელი დღეს, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი საკითხია დღეს.
Akeda gamodinares maradeul sisoqve nishnavs samepos, romelsats is 1000-obit tselitsats imepes, kho es tkvit uko gamotsqadebis 24 1000-obani martvloba. Sasupeloshi tskhovrebis megeba sheuzlebelia raime damsakhurebebis gzi. Vinaidan is mtrianat ganpirovebulia madlit. Pavle ts'es romelta 11-6-shi. Magram tu madlis mier uqui ara sakmeta mier, tore madli agar aris madli. Esegi madli ar aris juli sakmebshi, tadashsi aruli sasasqulis tsakhurebashi ik madli ar aris. Imito că ero ariho. Aramet Christes me mișe moțemuli uhvat da usaskhiplot moțemuli madlis meshoobit chemulis madli. Tu vitqvit rom ai sakmebi da vemsakhvorit es madli. Mashi madli agar aris is madlio Pavle ambobs. Anu Christes mien madli agar aris tu ise djulshi darche. Tore gana madli ar aris merti qoegan aris. Da sheudzia ik ikidenats am martmanedebul sinagogebs uzqodet me am tazrebs ar uzqodet. Imito ro sinagoga sinagogats analogiurat ese iqo moçqobili. Sasetskhuru sakhurebas tundats, kho, zveli akhnis vdeb zalyan kona. Kho da tu akhalshi var da Kristem akhali mogtsa, rato miudet iso zveis, kho, tu rame upiratesoba ikneboda zveli akhnis vdeb sakhurebas, arunis vdeb sakhurebas, ki batono, mashin Kriste datoebda amas. Magram arsa dalzeli, artset moçkuli, art barnaba tviton arlaparokos magaze, ro, tazris sakhureba, sasetskhuru sakhureba aruniseu, ieson dato, aramet shetsola. Șețula nișina sunt, au ucmes, tu i-o dat gnos meurita. Iisus, cu dloba, romelic, iese moita, ne este nisit cu sahore, ba ione copil sa masa unda. Ca să ne ușeni bagebiu, rogurs adris carebiu. Da, i kada geo, sit o, de ce mi-o ceama u kada geo, ma o să gata izahta hot, ce mi-o ceama kada geo. Egal, izgami, gamat ma șeuriz. Am uitat mai, nu am gastul de tucă, nu am uitat septo, ariam naua, nu am anticristes nu. Șeile, ma magalita, sunt alebi haude, ho, rogurs, pe Gabriel ze izahta, i-i hodadio, da, huaziere, da. Că mama s-a gătit să arăt fără agață, țmindan obisnuit pretendenti aset hot. S-a gătit magram. Rar, ți-i ankeluzit sunt ca mogit schadu tot, s-a sahare pe ruca harot, racis, argi hare pe trengano, armie e hot. Este gătit, hreba gamut schadu de bi, ragațe bi, ha, mecconia, s-a gătit gamut schadu de bi, ragațe. Muhammed s-a ankeluzit gamut schadu, da, ți-ai în acuran. Magazia armi de mitoro. Pactura trienat biblie ține de Israel, ha, sami. Sami ramari sunt cu ei, se uiți cum o trebuie să iei ragața și să facă. Iisus, Joarț, Marmohtara, Urașii, Mariam, Bihrab și Șeihona, Zakariam, Rat, Camul lui Tsulia, lui Dirus, Mecede Biariho, Bihrab Biari, Mecede Sakurt Heveli, Tara Ubrau, Sakurt Heveli. Da, Kas, Sakurt Heveli și Galavina Șeihona. Da, mesa mi era țară, scula mi era țară. Eți în Adegba, tu tot ce mi-a dat în Biblia, se s-a risrom, Hverti, Arșobila, Arușul. Mi-sim șobele, Rebamaș. Șobele, Hverti, Miuatome, Hoțeria, Neoregiulis. O să dăm eu tocmai de tauși. În pactură, esaris, șecmeni, imit omron, dar ca și judaism, sa idena samo uda, judas, lomi spesui, ho, lomi iar iuda, ho, ca ceva uda, vreau un samo okenepso. Ai ies pretenzia, ca mi-e isna, so, vis lomi roce, da vreau un samo okenepso. Apa modi tu vreau samo okenepso, tu rebi da ies în animul omsa, da? Lomi a iuda, e vorba, iuda stomi da un nemo udis, ca n-ai ude vreta ganariso, iesu am obse, segi, iuda stomi da gamusul lomi a Christe. Christes, simbolul, aris lomi, rogorți mepeta mepe. Iesom ki rogorc mepem didi siuhuit gasa usaskhitro da daumsakhulebrat kurtkheva mepurat gasa sachukre Ieso Khriste kheda rogorc mepe samartlianoba gulismoms shesabamis khmedebes misgan khart Khriste Iesoshi romelits ikta chventvis khtisbier sibdnet simartet gantsmeda da gamoskhitvat pirlali korintelebis 10:20 amrigat rogorc ert adamianis kerzot adamis tsodvit khtiuli ganachani uzgeboda misgan dabadebul qola adamias khortseli sibdrisake ასევე ერთი მართლის კერძოდ კი ქრისტეს მიერ ღვთიური მადლი გადაეცა ყველა კაცს რაც განაპირობებს გამმართლებლობას და სიცოცხლეს ყველა ადამიანისათვის მაგრამ ეს სრულად ჩანს რომ ყველა ადამიანი არ არის გამართლებული ქრისტეს მიერ ვინაიდან ყველა ადამიანი ადამის მეშვეობით კვდება ამაზე პასუხის გასაცემად უნდა აღინიშნოს რომ ისევე როგორც ადამისგან ხორცის მიხედვით დაბადებული ყველა ადამიანი ცოდვის გამო გმობს ასევე ყველა ადამიანი ვინც ქრისტეს მეშვეობით სულიერად არის აღებული მოიპოვებს ცხოვრების გამართლებას, რადგან როგორც ეს ნათქვამია იოანეს სახარებაში, ვინც არ დაიბადება წყლისა და სულისგან, ვერ შევა ღვთის სასუფეველში. იოანეს 3:5. ესე იგი, ის არ არის პრიორიტეტი, რომ შენ უბრალოდ იესო ქრისტე გწამს და ეს საკმარისია შენთვის. არამედ პრიორიტეტი არის დაბადებული თუ ახარ ზემოდან. Rogor, suli se canșoba, rogor, ariu, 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 rogor, ariu,
თუნდაც ანგრევს რა ის სიტყვა სულიწმიდით მოცემული და ანგრევს შენ შინგრევს თლიანად სულის შენს შეხედულებას ამ სამყაროზე პავლეს დაეცა სიცოცხლის შუქი თლიანად შეიცვალა მისი გაგება სარწმუნოებაზე თუ ამბობს კიდევაც ღმერთმა დიდი საშოდან მიიღო ანუ სინაგოგიდან ებრაული წარმოდგენებისგან თუ იქონდა გაჟღენტი ამ თორას კითხვის გაზეპირებით მაგრამ ვერ ხვდებოდნენ ანუ ბიბლიის კითხვა არ არის პრიორიტეტი ის რომ შეცვლი მიიღე მე მეოვნებიან ესეთ რაღაცას ბიბლია შეცვლილია მეოვნები კაი შეცვლილია მაგრამ სული რა სული ვის სული აი ამ სულს არ აღიერებ იმიტომ რომ სულზე დავაწერო ჩემს ცნებებს და აღარ უნდა აღარ ერთმანეთს აღარ ასწავლოსო დიდია პატენია ჩესნობელი ვქნა ესე იგი პავლეც ამბობს რომ ჩვენი მეინდე და კანონით შეთხსული ადამიანები და ეკლესია კი არ ხართო არამედ ღვთის სული დაწერილიო პიმშოთა ეკლესია ხართ ანუ ღმერთმაო იმ სული თვითონ თქვენს გულებზე ჩაწერა თავისიო აღქმაო და თავისი კანონებიო აი ეს არის ეკლესია და ხა ბიბლია შეცვლილია თუ რაღაც აი დაჯიკი შენამხელა წიგნი და რამდენი წელი დაგჭირდება ის რომ აი ესენი გააყალბო და თუ გააყალბებ რა დაგემართება დაგინახავ თუ დაგცემს იქა და გაგანადგურებს ხმერს როგორ შეუძლია ხმერს დაეშვა ბიბლიის გაყალბება საათ როდის ვინ მოახდინა ეს რომ თუ თავისი წიგნი ვერ დაიცვა თავისი სიტყვა ყველაზე ძველი აღქმა თავისი ღმერთმა თავისი ხმა ვერ დაიცვა რა დარწმუნებულები ვართ რომ ყურანი მართალი არის როდესაც ამოს ბიბლიაში რაღაცებია შეცვლილი ხო და თუ შეცვლილი არის ბიბლია ჩემზე რატომ მოქმედებს ანუ შუქი ჩემს თონებს რატომ შემოდის ხო კითხვა ჩდება რა ამხელა ფსალმუნები რაზე დაიწერა თუ ყველაფერი შეცვლილია ამხელა წიგნის გაყალბებას ვინ მოახდენდა ბერემა შეცვალეს კაცო კაი თუ შეცვალეს სული რატო ემოწმება აი თითოეულ ჩაწერილ სიტყვას რატო ემოწმება ჩემი სული რატო ხდება ცხოვრებაში ისეთი რაღაცები რაც აქ წერია რატო ემთხოვა ეს ყველაფერი რატო ხდება წინასწარმეტყველები მესიანური წინასწარმეტყველები რატო ახსრულდა დღესაც სრულდება ხო და რატო ველით იესო ქრისტეს მეორე ჩვენ ეკლესია თუ კი ყველაფერი ფუჭი ყოფილა და ბიბლია შეცვლილია არ აქვს საფუძველი რო კონდეთ საფუძველი ამისა რომ ამაზე თქვან რომ გააყალბა და ტექსტები მოიყვანო და რაღაცა სხვა რაღაცა ილაპარაკო ხო რომ აი თქვენ შეცდომაში ხართ და ჩვენ ვართ სოგზაზე კი ბატონო მაშინ ამდენი საუკუნეები ხალხი ტყულად ეწინებოდა თავებს ტყულად უჯორდნენ პავლებოც ქული თავი ტყულად მოკოტეს და ჩვენი წმენაც ფუჭი ყოფილა თუ კი კრეთით აღმგომა არ მოხდება ამაზე ხართ სიკვდილისთვის ყველაფრისთვის სამსვლელი იყვნენ ქრისტიანები იმიტომ რომ წამდათ რომ ისინი გადავიდოდნენ ქრისტესთან უკვე გადავიდოდნენ ქრისტესთან. მას აღარ დაშლებოდა რაღაც საზვერეები, რაღაცები როიცახიან, წადიმოდი არა. თუ ქრისტეში ხარ, სიკვდილიდან სიცოცხლეში გადადიხარ, ოდესაც გარდაიცვლეთ. გავაგზავნოთ. მიუხედავად ამისა შეიძლება ითქვას, რომ ქრისტეს გამართლება გადის ყველა ადამიანის გასამართლებად იმ გაგებით, რომ მას შეუძლია ამის გაკეთება, აქედან გამომდინარე 1 ტიმოთეს 4:10-ში ნათქვამია: ის არის ყოველი კაცისა და მითუმეტეს მორწმუნეთა მხსნელი. ჩვენ ასე უნდა გვესმოდეს, ვინაიდან ადამიანის ცოდვის გარდა სხვა მხრივ არ კვდება ადამიანი, ვინაიდან მიზეზი მისი ცოდვაა. ასევე არავინ გამართლებულა ქრისტეს სიმართლის გარეშე. ხოლო სიმართლე ღვთისა იესო ქრისტეს წმენით ყველა მორწმუნისათვის, რომელთა 3:28. აი, გამართლება. გამართლების დოგმატი. მართლმადიდებელ ორგანიზაციაში გამართლება არ არსებობს. ანუ შენ გეუბნები, რომ სულ ცოდული ხარ, ცოდული სიტყვა ნიშნავს უმართლოს. ანუ ცოდული, ანუ ურჯულო. ურჯულოება, ცოდვილობა, ღმერთი მოსწავს ურჯულოებს, ცოდვილებს ამრებში როცე უმართლო ადამიანიო და თუ შენ ქრისტემ გაგამართლა, აგერ პირდაპირ წერია, ხოლო სიმართლე ღვთისა იესო ქრისტეს წმენის მიერ იქნა ყველა მორწმუნისათვის. და წმენა რა არის? მორწმუნე ვარ და იესოს სიტყვები არაფრად მიჩნევი არა, ხო? წმენა არის მოსმენიდან. და ეს მოსმენა უნდა იყოს გამუდმებით იკითხე და შეაგონო. გამიგე და აი ზუსტად მან თულტყავს ეს მაგეონება, არა ბიბლია არ იკითხო ყოველდღიურად. არა ერთი ნახევარსაც სადავუთო მე რომ რომანთა წერილზე მუშაობდი 6 საათი მანდომებდი დღეში და გაგიჯდები ეს მოგივა ეს მოგივა ის ძლებს საკიამობდნენ რომ ვინც ბიბლიის კითხვა დაიწყო დიდ ცოდებში ჩავარდა ესე იგი თლიან ბიბლიაზეა დაფუძნებული მაშინ შენი მოძღვრება და ეს აღარ უნდა მოვიდე აღარ უნდა მოგისმინე ის ლოცვები აღარ უნდა მოვისმინე რა სტანდარში ეკითხება მე დავიწნები ყველაფერი ძველი აღთქმითა ესაია საწინასწარმეტყველო ჟამნები მეცხრე ძლის პირი საგალობელი ღვთისმშობლის საგალობელი ყველაფერი ფსალმუნებიდან აქედან ადინდეს სულო ჩემო უფალი უზენაეს ყველაფერი აქედან აღებო და მაშინ არც იქონ არ უნდა მეუდეთ იმიტომ რომ იგივე სიტყვას ვისმენთ რაც ბიბლიაში წერია და თუ ბიბლია მე ცოდვაში ჩამოგდებს აგერ ფაქტები ნაყოფები სახეზე არის ვინ ვის აგდებს ცოდვაში პირველ რიგში ანუ მე კონკურენტს ხედავ და მიგე და კონკურენტი რა უნდა რაც ამ კონკურენტი დაინახო ნიკ დაწერილია გაწერილია უკვე რომ ისრაელის ხვის ქუჩასავით მრავალი რო იყოს მატამალი გადარჩა. 100 კაცი და შეიძლება 10 კაცი. იცი რა თუ ძალიან რთული არის ადამიანებს ველაპარაკები ორი წელი და გადის და ისე იგივე ჭაობში ვარდება. იმიტომ რომ იზიდავს გამიგი რაღაც არის რაც იქიდან იზიდავს.
და შეიძლება უკვე იცი მე სხვათაშორის მეც ქონია ხოლმე ხო არ ვწდები ხო არ დაუბრუნდე ისევ აი მან ეს ხილვა ქონდა თუმე რომ мама გაბრიელი ეძახის თუმე ვიღაცა თავის სულიერ შვილს რომ ლევანას უთხარიო რომ დაუბრუნდეს მართლმადიდებლობასო მართლმადიდებლობას დაუბრუნდესო ოდესაც ვარ თქო ვიძახი როგორც პავლე ეძახის ხო ფარისებელი ვარ არ ვთქვია ვიყავ ვარ ან ფარისევლობა არაფრით არ ეცნაღდება იმას რომ შენ ქრისტიანი ხარ პირიქით ეს ქრისტე ვისია მაგათია ფარისევლები მაგერეს ქრისტე და ფარისევლებისთვის მოვიდა ზუსტად ეს ფარისევლები იყო უდიდეს სიგნობრები და განათლებული ხალხი სადუკევლები ძალიან საიზღები იყო შეხოთაშორის ფარისევლებს ქრისტე არ მოუკვლიათ სადუკევლება აცვეს ჯვარზე და ეონებოდა გადმოდიო ქრისტე ჯვიდან და გიწამოთ ფარისევლები აუჯავდა იქა კაიაფას ვინ მოიწია ეს სინედრიონიო ამ შუა ღამისასო და გააქციეს იქიდან ეს ყველაფერი უსამართლობა ვიცოდნენ იესო რომ ღვთისგან იყო მეტის სულით დევნია შემაკეთსო. ვიდა პიროვნებოდა და შეშნე რა. იქება მართლა ღვთისგან არისო. ნიკოდემოსიც ხომობს ისა, სხვადასხვა დამალიელი ამბობს. ხო, იქება მართლა ღვთისგან არიანო, კაცო დავაცადოთ რომ აგე იუდა და თევდა იყო ისინი სამონდენო ქრისტე ვართო. ხო და შემეშოთ, აბა ნახოთ თუ გააკეთებს მაგეთ რაღაცას, ო იქება მართლა ღვთისგან რატო დავისაჯოთ ჩვენ ამათი დაჟიტო, ხო? მაგრამ არა, სადუკევლები ნახე როგორ არის. რანაირად არის ეს ღვთის ძე? ბიჭო, როგორ არის და პრმადეშობილისგან ბადრობილის თვალი სახელა მხოლოდ ღმერთშეეს და სხვას არ აქვს და თუ იესოსთან ღმერთი არ იყო ეშმაკი ამას უკვე გააკეთებდა რომ ვიღაცა ბადრობილისათვის რომელიც არც წმინდას არც ელიას არც იერემიას არ გაუკეთებ ეგეც სასწაულ მხოლოდ იესო გააკეთა და როდესაც დაიბარებენ აი ამიტომ დაიბარებენ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ბადრობილის განკუნება დაიბარებ ლეონებიან რომ ვინ გაგეხილა თვალებიო როგორ აგეხილაო ეს ეუბნება რომ აი ეს კაცი იყო ვიღაცა თვალებს დამადო ის თიხა უცად დაიბანეო და ხო ხედავ ხო მე შობლებს დაიბანებ მე ნათესავებს და აი გადაბა როგორ როგორ და ეს კაცი ეტყვიდა ბოლოპრო დავიტანჯეო რა თუ გინდათო მისი მოწაფები გახდეთ ადე გაყევითო და გეტყვით როგორ გააკეთაო რა და თუ ცოდვიდიაო და ეშმაკისგან არიო ეშმაკისეული არ ამგონიაო ამ ხელას ასაული გაიკეთებინა სოფლიოში აი ისტორიას არ ახსოვს იუდაიებშიო რომ ბრმათშობლისათვის ვინმე ღმერთის კაცმა ეშმაკის ძალით თვალები აიხილა ესე იგი მაგასთან არის ღმერთიო და მე რეტყვიო, შენ თავი და ბოლომდეო ცოდებში დაიბადეო და ჩვენ გვასწავლიო და მე ესე ეტყვის. ჩვენ ვიცით რომ ცოდულებს ღმერთი არ უსმენს, ეს მეცხრე თავია იოანეს ძალიან კარგად არის, მე რო ახალ გამოგიძლოთ, შეუძლიათ ცნობებს წაიკითხოს. არამარტო ის კაცები, ვინც აღდგომის შემდეგ ცხოვრობდნენ ქრისტეს წმინდით გამართენ, არამედ ისინიც, ვინც ქრისტეს აღდგომამდე დიდი ხნით ადრე ცხოვრობდნენ. მეორე კორინთელების 4:13-ში ვკითხულობ, მაგრამ რა კი წმინდით იგივე სული გვაქვს? ხედავ? წმენით იგივე სული გვაქვს, რომელზეც ამოწერილი წამდე და მიტომ ამბობდი. ჩვენც წამს და მიტომ ამბობ. ჯერ კიდევ ძველი ახალი ეკლესია ამბობდა ამას. ჩვენ წამს და მაგიტომ ამბობთ. ანუ სულია ჩვენთან, მესიანური სულია. ძველი ახალი ეკლესია, როუარყოფენ ებრაელები, ებრაელები რაშულაშია, მაგრამ იაკობის სახსია საუბარი და კიროს მეფესაც ეუბნება ესაიას 52 თავია თუ არ ვცდები. მე შენ გნათლავ, გიწოდებ ახალ სახელს, მაგრამ არ მიცნობ. კიროს ეონება, კიროს, იმიტომ რომ იაკობისა და იუდას სახლის გამო დაგადგინეო შენ ჩემს მესია თუ ანუ მესიანობა რა არის? მესია არ არის მარტო მაინც და მაინც რაღაცა ქრისტე და ის არის და სწო იმის იქით არ არის. მესიანური მოძრაობა გრძელდება, ანუ ქრისტე კიდე აგრძელებს თავის ეკლესიებს აარსებს, თავის სულს გადადის უკვე ეს, ანუ მესიანური სული რა არის? ეს ძველი ახალის ეკლესიიდან გამოდის, ეს ერთიანობა. შეიძლება აი დღეს მაგალითად სოფლიოში რამდენი ის არის ხო 1000 მილიონამდე ქრისტიანული დენომინაცია ხო მაგრამ მესიანური სული შეიძლება იყოს თითოეულა ძალიან ცოტა ამას თვითონ იესო ქრისტე არჩევს და ადგენს იმიტომ რომ სული წმინდა ესე უცხადებს მოციქულებს რომ მე ვირჩე და მე ვადგენ ეს დაივიწყეს ქრისტიანებმა ამიტომ ამდენი განუკითხავობა ამდენი შური და სხვადასხვა პროტესტანტებში რა არ მომწოს აბიონზეო ანუ იქ რაღაცა ის არის ხო ბარიერი თუ რაც არის ხო მაგლანოთკენა ტრიბუნაზე მაშინ ახვიდე როცა ღმერთი დაგიძახებს აზე ხა რამ ხელა სატანური ისა გამონათქომია ხო? იგივე სასულიერო პირები ხო? ამბიოზი მაშინა იქადაგო თუ როცა პატრიარქი დაგიძახებს. ამათი ღმერთი არის სატანა გეონები რა. იმიტომ რომ იესო ქრისტე არასწორებს არავისგან თავს. მოდა გეონება რომ მოკეთე სულიც უნდა განუნაწილდეს სხვებს. დროს ხია შენ ახალ და დავიღალია გამდენ ხანდა გისმენ 20 წელი გისმენ 20 წელი. გისმენ. ერთ იგივეს ლაპარაკობ. რო თურმე დუხს ვიცის ხავს. დემონი შედის იმის შეხულში. აი რა, ამ ხელას ისურალია, ხო? დუხის შეცქმ თუ დემონი შედიო და არ ვიცი რა ვიცი. და ამას უსმენ, აუ, 7 8 იმენ, ერთ დეილს. დუხი არ უნდა დაისხოთ ხალხო. გაკოტრებულია მთელი ისა რა, დუხების მაღაზია. შენი დუხი აღარ იყოს საკაო.
როგორც პირველი მშობლისა და უმორჩილებლად წარმოშვა სამართლიანობის სიმახინჯე კაცობრიობაში, ასევე იესო ქრისტეს მიმართ მორჩილებამ, რომელიც ატარებს სამართლიანობის ხასიათს, გახადა ისინიც მართლი. ხედავ რა მაგალითს ეთქვებიან. უყურე დავიმეორებ პირველი მშობლის, ანუ ადამის დაუმორჩილებლობამ, რომ გახადა ჩვენ წარმოშვა უბრალოდ სამართლიანობის სიმახინჯე, აი იურიდიულად რომ ვიცახთ, ხო? იურისტები რა არიან? გადაუხადე ფული და რაც არ უნდა მართალი იყო, რაღაცას გაგამტყუნები. ანუ ეს წარმოშვა ადამის დაუმორჩილებლობა. ღმერთმა დაუდო კანონი და ამან უთხრა შენმა მოცემულმა დედაკაცმა მაჭამო, რა შუაში დედაკაც მე შენთან მაქვს, მე შენ მოკითხა, ვი დედაკაცი რა შუაშია. იმდენს გამიდაო გამბედაობას არ ქონდა, რომ ეთქვა რომ დავაშალე. აა კაცო რა შენ არ მომეცი ეს, აი რომ მომეცი, ამის ბრალი ყოფილა რომ მაჭამო, ანუ ეს გადაბრალების თემა რა. აი აქედა კიდე ხვდებით რომ ამ ქვეყანაზე სამართას ვერ ვიპოვით, რაც არ უნდა სამართალიებო ვერ ვიპოვით. იმიტომ ქრისტეს დევნილი ეკლესია, ვისაც ღვთისმოსავი ცხოვრება სურს, შემსავლი დევნილი იქნება. პავლე მოციქული მაგალითად ყველაზე ბურჯად ხვალი მოხსენებული. თუ ვის იპოვიდა სამართას ქვეყანაზე, აღარ დაუწყებდა რა ქვია რა ვიღაცებს, ხო? შეფარვებას და ბოლო-ბოლო ციხეში აღარ წავიდოდა ციხეში. რაღაცა ისე სიტყოდა რომ ვაღიერებ და შეცდომაში ვიყავ, მაგრამ უღირდა, რის გამო უღირდა? იმიტომ კი რომ სამართას აქ ვერ ნახავდა. იცოდა რომ ამ ქვეყანა, აი ეს ქვეყანა ქრისტეს არ იღებს. ქრისტე რომ მოვიდა და პილასტინაში წავდგა, ჭეშმარიტება. დევონება რა არის ჭეშმარიტება, ხო? და ქრისტე გაჩუნდება, თვალწინ გაჭეშმარიტება და რა არის ჭეშმარიტება, დევონება და განა არ არიციო რომ მე უფლება მაქვს რომ შენ ჯვარც ანუ ჯვარც გაცვალო და გაგიშოვო და არაფერი არ გეკნებოდა, ეს თუ მამაჩინისგან, ზეციერისგან არ მიიღებდი. ამ ყველაფერს. ანუ ქრისტე თავისნებით წავიდა ჯვარცმაზე და პილატეს უნდა დამის გათავისუფლება, იმიტომ რომ რომის სამართლის სიცხულია იესო ქრისტეს სიკვდილი. უსამართლო აი უდანაშაულო ადამიანის სიკვდილი ეს ფაქტურად მიწასთან ასწორებს რომის კანონებს. იმიტომ რომ რომი სხვადასხვა ისეთი ძლიერი იყო, თქვა კანონები და დემოკრატიები რაღაც იყო, მით შეიმუშავოს ეგ რომ მართალ ადამიანს ყველა ადამიანს აქვს უფლება თავისუფლება დაამტკიცოს. მაგრამ მათ მოკლეს ქრისტე, ხო საინტერესოა რა? ქრისტე ვინ მოკლეს? სადუკეულები. ან ვიფრთამ რომლებიც სულის არსებობას უარყოფდნენ და არა ფარისეულები. და სხვათაშორის სადუკეულები მიდიან, ამ ეშმაკმა თქვა რომ მესამე დღეს აღდგებიო და დაცვა მოითხოვოს. აქედა კიდევ ერთხელ უნდა დამტკიცდეთ რომ ქრისტეს მოპარვა და რაღაცა გამორიცხული, ხო დაცვა დაუყენა პილატემ თვითონ და. მიცვალებული დაიკარგა და თარგმნა ეძებინა მაგას, თქვი ამავე იყო. აღარ არის მიცვალებული და ესე იგი ეშმაკისეული ყოფილა ქრისტე რომ აგე მესამე დღეს აღდგებიო. ასე ხარ ჯერ თავიდანვე ნათქვამში ვინ როგორ გეუბნება და რას გეუბნება უნდა დაფიქრდე. ეს ძალიან მარტივი არ არის. თული არის, რომ ივანეც ამ თუ გამოსადეთ სულებიო, ყოლესულს ნუენდობიტო. ადამიანი მოდის გეუბნება ქრისტიანი ვარ, ხო, ყოლაფერს ისე გეუბნება. ეხლა რასაც გეუბნება, შეიძლება იგივე კოპირება გააკეთოს. მაგრამ შინაგანად არ არის გულიზიან დაცვითი და არ არის მონათმობი ზეციდან. არ გიცნობს ქრისტე და გინდა იუდაც აკეთებდა მაგ ეშმაკებს დევნიდან, ხელდასხმები. სასწაულებიდან ნიჭებს ახდენდნენ მოციქულები, მაგრამ დაიფანტნენ ქრისტე რომ მოკლეს. აზრი იესოულება რისკი როგი ხარია თუ რა ჩემი სახელით ეშმაკები გემორჩილები არა ის გიხაროდეთ რომ თქვენი სახელები დაიწერა ზეცაში ანუ მნიშვნელობა ის კი არ არის რომ ვიღაცა სასწაულს ვერ ახდენს და კუნელობის ნიჭი არა არა მნიშვნელობა იმას აქვს რომ შევით ვარ ქრისტეს სიყვარულში და მის წავლებაში და არა ხელდასმული ხარ თუ ჯერ ერთი ვინ გასხა ვინ გადებს თავზე ხელს ეგეც ხოლმე იცოდია რა ყოლას თავზე ხელი დადება არ არის ხელდასხმა მაგრამ სულიც უნდა ვაფშე არ დაუსხია თავზე ხელი არავის პავლესთვის არც პეტრეს უმე დაასახელე. ვინ დაასხა პეპი? ქრისტემ დაასხა ხელი, თავზე დაადო? არა, ხო? სიტყვით გაიწმინეთ იესოვნება. თქვენ უკვე წმინდა ხართ. იმავე სიტყვით, რომელიც ჩემთან გეხარა. დარჩით ჩემ სიტყვაში. ესე იგი, არის საშიშროება, რომ გადაუხვიოთ, იმიტომ რომ პეტრეს ეუბნება, ბევრი მილოცეო ამ ღამით შენზეო, რომ სატანამ შენი გაცხრილა მოიდომაო. გაცხრილა, ეს ძალიან დიდი გასასწრებია. ხო ჩვენ არ ვიცით პეტრე ამ მდგომარეობას ჩავარდა, მაგრამ ადვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ უი პეტრე ხო იესოო არ ხო? შენასიზები შე კურდელი დაიმარხებოდი ვიცაში. და პეტრეს ედრება გამიგე და პეტრემ რომ შეინანა, იმიტომ გახდა ძლიერი და კლე და ბურჯი. რომ იმას გამოსtildeი ქონდა ეს ცოდვა რა, უარყოფა, ღალატი. ასე ხა, და ქრისტე რო ჯვარცმაზე მიყავდათ, შეხედა პეტრეს და სამჯერ დაიმიმნა მერე. და პეტრემ სუცრემის დიოდაო თალევიდან ეგეც კი არის რომ თავისი ის ახსო და წასული რა და ამიტომ არის გულით შემოსულებისთვის ღმერთი რომ არ არის ამპარტავნებისთვის და სიამაყისათვის რომ დიდი ამბავი ხარ თქვა დაამთავრე რაღაცა და თეოლოგი კაცი ხარ ხო ანუ აპოლოგეტი ხარ იძახი ხო გააქვს შენ ქრისტეს სიყვარული გიყვარს შენ ცოდვილები ისე როგორც ქრისტემ
არითაკილა მათთან მეგობრობა? არა, რა თქმა უნდა. იმასთან აგინეს, მაგრამ ეს ხოიც აწყობს. არ ვიცი რა კაც დედაკაცი შეეხება, როგორ ელაპარაკება სამარიტელ ქალს. ანუ სულ ბრალდებებზია განიგე, დაიღალა, დაიღალა ეს ქრისტიანები, რომ სულ ბრალდდება, რომ აუ იმასთან ამ იმასთან რა გინდა? სადა რა ქრისტიანობა, ბაბა? რომელ პროტესტანტურ სიტყვაში გინახეთ თქვენ ერთიანობა? ანუ იესოს სიყვარული. სახელება იწება სიმღერით, შოუებით და მერე დამოვიდა უფალი ალელუია და დამთავრდა რა. ცირკი დასრულდა, შეიძლება შემდეგ შაბათს 4 საათზე. ეს არის ეკლესია, ეს თქვა ქრისტიანი. ამისათვის მოვიდა ქრისტე, რომ ჩვენ იქ რაღაცა საგალობლები ჩაგვეწერა. მე საგალობლებს კი არ ვაკო, კაცო იყოს, რას მერჩის, მაგრამ უბრალოდ როცა რაღაცას ამბობ ეკლესიაში, ხოვნა ჯობია სამკაც მოასმენენ და გავაგებინო. ის კი არა, რომ თავს მოახუნდო ჩემი აზრები. არა, პავლე როგორც ამბობს, ხომ? ჯობია გასაგებად ვილაპარაკო, ვიდრე თავი მოაბეზო ადამიანს. მირჩენიო, იმან მითხრას, ჩემზე რას ფიქრობს? გულში ვიდრე გავიდე სხვას უთხრას ჩემზე. აი ეს ვერ დავინახე რა, რომ ბოდი და პირდაპირ მითხარი, არ მითხრა სხვა, სხვისი, ჩემი სიტყვა სხვისი პირი ჩემამდე არ მოუწეს. რომ არ მეწყინოს, გამიგე, იმიტომ წენა ის კი არა, აპარტავონი ხარ და წენის, გამიგე, ქრისტეს აწყინოს, ეგ არაფერი. არ არის აპარტავონება. მაგალითად, პავლე რო წერს ფილიმოს, ონისიმეს გიგზავნილი, თუ რამე დაწყენინაო ონისიმემო, ჩემს მოწაფემო, რა? ჩემზე იყოს, ეწყენა მე თვითონ მან პასუხისგებელი. ესე იგი, ფილიმონი თუ ეს მოციქულის მოწაფე იყო რაღაც, ეს წენდა ხო იქ კაცსაც. და ესე იგი წენა არ არის ცოდა, ესე პავლე აპარტავონებს არ წენს. რატო იძახიან ეს ვიღაც დედაოები და ისინი რომ აი ქრისტეს არაფერი არ წენდა. წენა თუ წენის ეგ ამპარტავნება. ეს არის არასამწუხრო მოძღვრება და კიდე რამდენი რაღაცა თქო ცოლს ეპისკოპოსი აღარ ხარ არ დავაგზავნე მაგაზე. თავინა ბოლომდე აშკარად განსხვავებული არის. აშკარად თავინა ძინი დაადგენენ მოძღვებს და მასოც მასულგმულებენ მოძღვებას აღარ მიხვდებიან. პავლე ამაზე წერს ტიმოთეს ხო? დადგება ბოლო ჯამსო სიკეთის მოძულენიო რომ მოჩვენებითად ღვთის მსახური, მაგრამ ახთმის ძალის უარყოფილები. ასენი არიან, რა ჩვენ ამ ცხოვრობთ და რეალურად ამას ყველაფერს ხედავთ, რა ხდება ჩვენს ირგვლივ. გავაგრძელოთ, ნახე ესე იგი რა მნიშვნელოვანი რაღაც წერია. ზირაქის წიგში წერია ესეთი რაღაცა: დასაბამი ამ პარტავნობისა ცოდვა და ვისაც იგი აქვს, ისაც აგლეს ამოათხევს. ზირაქის მეხუთე თავის მე-13 მუხლი, აი ამ პარტავნობაზე ხედავ როგორ გადაება ეგრე. ამ პარტავნობის არის ცოდვა. სიამაყის პირველი ნაბიჯები ის არის, რომ მას არ სურს დაემორჩილოს ღვთის მითითებებს. სიამაყე მდიდრისა, დიდებულისა თუ ღარიბისა უფლის შიშიაო. ზირაქის 10:21. ამერიკად ადამიანის პირველი ცოდვა, როგორც ჩანს, დაუმორჩილებლობა იყო. არა გარეგნული მოქმედებების მიმართ, არამედ სიამაყის შინაგანი მოძრაობის მიმართ, რომლის მეშვეობითაც ნებისყოფა ღვთაებრივი ბრძანების საწინააღმდეგოდ მიმდინარეობს. აქედან გამომდინარე, უფალი უარყოფს მის მიმართ დაუმორჩილებლობას და არა კონკრეტულად ქმედებას, რომ რაღაცა შეჭამა. რაღაცა დააშავა. არა, შინაგანი წინააღმდეგობა, გამიგე, იმას შეეძლო ადამიანს ეთქვა რომ დავაშავო. მაგრამ არა, როგორ მე ადამიანი ვარ, მე ასო გაწყინებული ვარ, ეს როგორ შემეშალა? არა, ეგეთ რაღაც არ შემეშლებოდა რომ ქალმა მაჭამა, გამიგე, ქალმა აჭამა ადამიანს. როგორ მე მაჭამა, მე ხო ადამიანი ვარ და აი ეს არის პრობლემა. არა ის უბრალოდ რომ რაღაცა დავაშავ ხო, ყველანი ჩდებით ხო ამოს იაკობიც. ჩვენ ყველანი ფრია ჩდებით. არა ვარ გამორიცხული რაღაცა განსაცდელად ფეხი დაგვიგონა წავიქცენ დაგვწინა. დაცინე დამცინა იყოს მაგაზე მეორები ხოლმე. ბიჭო, თუ რაღაც ადამიანს ხედავ რომ ცოდვაშია, ხო? და ვერ გამოდის. აბი, წამოვალე ხელ და მოიყვანე, როგორც პეტრე ჩავარდა, ხო? იქ წყალში და ქრისტე მოიყვანა. იმიტომ რაღაც შეეშინდაო. თუ პეტრე თუ ჩავარდა წყალში და ანუ ცხოვრების ქაოსში ჩაიგდა ეს გადატანე თვითშობები თან, ხო? წყალი როიძირებოდა პეტრე. პეტრე იძირებოდა, წარმოიდგინე და ეს ეკლესია ჩაიძირება. ჩაიძირე კიდე ბოდიში და წყალს უკვე რა. ჩაძირული რომელი აქვს სულიერი გაგება ხო აქ ხო არის მატერიალიზმი რაღაცა დგას კლდესავი დავაფუძნებო და სულიერად ყავს ხალხი გამორბის იქიდან ერთ-ერთი მათგანი მე ვარ და მე კარგად იციან ხოლმე ეს რა შეკრეული სახელები გიჟი ეშმაკისეული ძეშეცტომილი და კიდე 1000 რაღაცა აგი პროტესტანტები დაც გამოვაგდეს ხო სადაც სიყვარული არ არის ქრისტე არ არის სადაც უფლის სული არ არის იქ არ არის მშვიდობა და თავისუფლება ამრიგად ადამიანის პირველი ცოდვა როგორც ჩანს დაუმორჩილებლობა იყო არაგან ეს თქვით ხო რაკი შენზე და კაც დაუჯერდა შეჭამა ხის ნაყოფი რომელიც ჭამა აკრძალული ქონდა შენთვის მიწა დაიწყოლოს შენს გამო ტანდით მიიღე და მისგან საზრდოს თელი შენი სიცოცხლე დაბადების 317 მამაკაცი არ დასჭინა არ დაწყევლა დაისაჯა ევა და დაიწყევლა ევა რომ ქმარს იბატონი შენი ბატონი ქმარი იქნება აი ამიტომ არის მნიშვნელოვანი ავგუსტინე რომ ამბობს რომ კაცი არის
ღმერთის სულის და ღმერთის ხატება და არა ქალი. ქალი არის გზნობიერი სულის გამოხატულება ადამიანისგან მომარაგებული. თორე კაცი იმიტომ არის რომ კაცი არ დაწყებული და ქალი დაიწყებული. რომ ამბობს ბერი პავლე აღარასო მამაკაცებო და კაცებო, მაგასაც გამომართავ, იმიტომ რომ ქალი უბრალოდ ქალი კი არა. როგორ? როგორც მიცა დაიწყება? ხო, მარტო მიცა დაიწყება, ადამი არ დაწყებული. დაიწყება ქალი. წყეული ციყავ ხო ტკივილებით შოუ და გველის დაწყება. ქალი და გველი დაწყა, ქალისა და გველის შორისა მიტრობა. ადამი არ დაწყებული, იმიტომ ადამი მე მაგას უბრალოდ უსახო, წინდა თესლია. აブラამში იკურთხა ეს თესლი. შენი თესლიდან იკურთხება და დამიწის ყოველი ტომი, ნახე? არ ამობს იქა მარტო ებრაელი. ყოველი ტომი ახლის პირობა ყველაზეა, ყველაზე ნაწილდება ეს წარმართებში გავიდა და არა უბრალოდ რაღაც, ანუ ისრაელზე, მხოლოდ ისრაელზე რომ მოვიდა ზეგან თქვი, ხო? ისრაელზე ვთქვი, ისრაელზე, ვინც ახლის პირობაში შედის, აブラამის შვილი ხდება რწმენის მეშვეობით. ჩვენ უკან მიქცეულთაგანი როდი ვართო არამედო მოწოდებულები ვართო. გავაგრძელოთ, ესე იგი, მიწა დაიწყება, ადამი არ დაწყებულია და ადამი ამიტომ არის მერტის ხატებას ატარებს საკუთარ თავში, იმიტომ რომ ზუსტად ადამის თესლიდან მოვიდა გამომსყიდველი ხორცების ხეობა. წმინდა ფესვი, წმინდა თესლი, რომელიც აブラამისათვის იყო, ეს იყო იესო გამომსყიდველი. მეორე ხრი ქრისტეს მორჩილება გულისხმობს სიკვდილის მიღებას ჩვენი ხსნისათვის, მამის ბრძანების შესაბამისად. თავი დაინდობა და მორჩილი გახდა თვით ჯვარცმით სიკვდილამდე. ფილიპელთა 2:8. რა თქმა უნდა, არაწინააღმდეგება ის განცხადებას, რომ ქრისტე გარდაიცვალა ჩვენი სიყვარულის გამო. იხილეთ ეფესელების 5:2. მას რო უყვარდით, იმიტომ მოკვდა. მას შეეძლო უარი ეთქვა ამ სასმისზე და ჩაოლებრივად ხელი აიღო ამ მისიაზე. პილატე ეგრევე ჩაიხუტა და შეიძლება მეფეთაც დაედგინა თუ ვიცი, რომ დავითის თესლია და ბეფე გჭირდებოდა. აბა ბიჭებო, წავიდა. ის უარი ხო? ბარაბა გვინდა. ეს ბარაბა ის კი არ იყო ქურდი და რაღაცა მართლა. ბარაბა იყო ჩაოლებრივი, როგორ გითხრა? ხო, პარტიზანებს თუ რაღაცას ეძახიან ხო მაგას? გახიზნებულები რო არიან და ხოცავდნენ ჩუმჩუმა დადებდნენ ხოცავდნენ ჯარისკაცებს. აი ესეთი იყო ბარაბა, ნუ პატრიოტი კაცი იყო რა, ჩაოლებრივი და იესო მოვიდა და ის კი არ უთხრა რომ მე მოვედი რომ ისრაელი გავათავისუფლო რომაელთა ბატონობისაგან. იქ სულიერ ბატონობას, ცოდვის ბატონობას არის. ის რომაელის გაიხადა ისრაელიდან. იამგე ქრისტე ვაფშე სხვა რაღაცა მოიტანა. რომაელი ასის თავში წმენა დაინახა და თავისიანებში ვერ დაინახა წმენა. იმას შეუფასა ვიღაცა ასის თავში, რომელიც მის ხალხს წვიტავდა და დაპყრობილი ყავდა, იმას წმენა შეუფასა. ეს სიტყვით ხოლო თქვიო და განეკურნება ჩემს სახურიო და მე გამოიანგარე შენ სიტყვას და მართლა ეს დაიმთხარო, უბრალოდ იმ დროს განეკურნა მის სახურიო. მეც ბატონი ვარო, ვეტყვიო ჩემს სახურებს დაასრულებინო და შენ თუ მართ აქტის ზეხარო, განა შენ არ შეგიძლიაო რომ უთხრავ ანგელოზებსო და მოგემსახურებანო, აი რამ ხელა გათვალა, ხო? ესე იგი, თანამდებობა და პატივი, სახელმწიფო პატივი, ხო? არ არის არაფრით წინააღმდეგობაში. თუ ეკლესია ხარ, იქაც აყავს ეკლესია თავის ქრისტეს სახელმწიფოში. და ყოველგვარი მეფობა და ხელისუფლება ღვთისგან არის. რომაელებში წეს პავლე მოციქული დაემორჩილათ უმაღლეს ხელისუფლებას. პეტრე ამბობს, მეფე იქნება ეს თავრობა იქნება და აემორჩილათ. ი ქრისტეს ამოს მიეცით კეისარს კეისრის. ის არ უარყოფს რომ მოდი აქ დაუპირისპირდე და გადასახადებისგან დავიტანჯე და რაღაც. არა, მიეცი რასაც გავალებს, მიეცი, იმიტომ დაიმსახურე. ის გადასახადებს რომ გიზდის, შენ ღირსი ხარ ამისი გამიგე? რომ გადასახადებს გიზდის. მაგრამ რო ხედო ქართველები ღარიბები ვართ რო იზახიან, მაგრამ ყოველას კაი მანქანა ყავს, მაგრამ 3 და 4 მანქანა ყავს სახში. კი ამ შულს, მაგრამ სიმართლე ეგრე, ხო? მართა ვინც ღარიბი იმას არ ამოს ეხა მაგალითად ჩემ მე არც მანქანა ყავს არც არაფერი და ვერც ვიტყვი მაგას ვარც ღარიბი ვარ არც დიდარი ვარ საშუალო ფენა ვარ მაგრამ იმას არ ვუყურებ მე არც უწუნებ რომ ვი ღარიბი ქვეყანა ვარ საქმის ფული გვაკნია და გავუკეთო სამი მანქანა ყავს თუ საიდან დედიკოების გამოგზავნილი ფულით ევროპიდან იმას კი არ ვუყურებ რომ არ უნდა წავედეს ახ სხვა გზაზე დაუტოვოს და რაღაც არა მაგრამ რატო ხო ეს ხო შეცხენილი ფულია ასე ვთქვათ რა кайვაგებით რომ როცა დამოკიდებული ხარ დედიკოზე დედიკოს ხარჯზე მაცხოვარ კაც, მაცხოვრებელ კაც. ხო იცი რასაც ეძახი? შეუწყობას არ ვაყენებ ეხა, მაგრამ მართლა ეგრე არის რა. დედის ხარჯზე მაცხოვრებელ კაც, ხო იცი რასაც ეძახიან? აღარ მიდა ეხო თქვა. ეხა ეს ეკლესიაზეც და ეკლესიის ხარჯზე რო ზიანეს, სულიერი მაცხოვრები და ფიზიკური მაცხოვრები, შავიანა ფორიანი მყუდრები, ხო? ეს ვაჯანჭყარებ მოყულებს. ეს არის ჩვენი ფულით რა, ფულის გამოარიან იქა და დედა ეკლესიის ხარჯზე და დედა ეკლესიის ხარჯზე იგივე დედის ხარჯზე შდომაალი და აჭამო და ასო და აცხოვრო. არაფერი კავშირი არ აქვს საერთოდ აი დღევანდელ ქრისტიანობაზე მართლმადიდებლობა სამოციქულო ეკლესიასთან. ეს გამიჯნა უნდა მოხდეს რა, აუცილებლად უნდა გამიჯნოთ. იმიტომ არის ამდენი ემიგრანტი, მირბიან. აქ ვერ ნახეს, იმიტომ რომ აქ სიტყვა თქვა ჩემსავით. დაწახევე ბიბლიას თავაზობ. შემისასწავლი ბიჭო.
Şey xele marto, şeni asakis marto, çod elamak. Ay amas me ona bude me, metki şey vinda gasqa xeli. Kristes dömtavarla. Va Kristes dömtavarla bir varqos metki, telefonu gamitish. Levan Pirosmanashvili'an udeli tsavkish. Tsavkish kere yakoy imas gats. Ora maketke. Kristes dömtavaro varavis gadavetsi. Amas gvasavs Paule, amas gvasavs Teodor de Gurali, Ivan Okropiris, gavixedovda Kristes dömtavama daasqa xeli turbe. Bodish, ar vitsot. Alaperi gavshe yerak 60 kulo glasias. Radgan morchileba gamodinareobda imis tsiparulisega, romelits mas khonda mamisatmi da chven da mi. Ai raton daitmina Kristem es tanjo tsameba, imitoro dasasuli itsoda rom iqo naqopieri. Am siskhus una qurtkhaule qo is akhali akma, razes chven var dakuznebulebi. Tu ar moxteboda. Sikdili Iesusi ver moxteboda chveni gamoskhitva. Gamoskhitva riskan. Rom chven gankundebuli qavit mis chirlobebshi. Am ცოდვის ბორკლებისგან დახსნა. ჭეშმარიტად ძეს შეუძლია თქვენი გათავისუფლება ცოდვისგან მომოწყიდოს. ეხლა უფრო მაგარ მნიშვნელოვან რაღაცას გავაგრძელებ. დიდი თემა მაქვს, იმით თქვი რომ ძალიან დიდი თემაა და რაღაც შეიძლება ერთ საათი გაგრძელდეს. ამიტომ თუ გამეძებთ, კაი იქნება. ადამიანის ცოდვა კი არ დაიმსახურა ღმერთის სამართლიანობა არამც და არამც. ნუ რა ვიფიქრებს რომ მოდი მე შევცოდავ და მე გავმართდები და მადლი გამრავლდება. Ერიქი ცოდვა სულაც არაა საჭირო იმისათვის რომ უფალმა თავისი პირობა შეასრულოს. მაგალითი დავითი სალოთ, ხო? დავითი გამწოს ჭეშმარიტად მართალი ხარ შენს აღქმებში და ჭეშმარიტად შენი სიტყვა, ანუ როგორ ამბობს იცი? ძლოს ჩასა შენსა 50 სამუშამოს. ძლოს ჩასა შენსა. ანუ დავითს ეგონა რომ რაღაც შეეცოდა და ჩაიდია მუშობა და ყველობა, ამის გამო ღმერთი თავის პირობას არ შეასრულებდა დავითის თესლში. და ამიტომ შიშობდა რომ ну раукнаудат не чешмардат мართალი ხარ შენს ახქმებში ანუ იმის მიუხედავად რომ დავითმა ცოდვა ჩაიდინა და ეგონა რომ ღმერთის ზუგს მიექცა და მაინც ცოდვის მიუხედავად ის მადლია თავისი ახქმის პირობა გააგრძელა დავითის ფესვიდან და ამიტომ ამ სამართლიანი ხარ შენ და დაიწყდეს რაღაცას ცოდვა სულაც არ არის საჭირო იმისათვის რომ თავის პირობა გააგრძელოს ამიტომ ჩვენ თუ ვიძახით რომ მოდი ცოდოთ რადგანაც ღმერთი მაინც თავის პირობა შეასრულებს და ჩვენ არ გვეკითხება და ჩვენ მაინც გავამართებს ეგ მაგის იმედი არ ქონდა тор ჩვენი ცოდვებით კი არ მართლდებით რომ მოდი ჩვენ შეცვლოთ რომ მადლი მოურდეს არამედ დაუმსახურებლად ქრისტეს უსასყიდლო ძალით სულ ღვთის სულის ძალით ზირაქის 16-ის პირველ მოხში კითხულობ უვარდის შვილთა სიმრავლეს ნუისრულობ და ნუც უძლოთ აბაჟებით ხარობ მოციქული პავლე შემდეგ სვავს კითხვას არის კი ის ღმერთი რომელიც ამის გამო მაინც გრისხავს ანუ მისის შურისება ცოდვის ჩადენის გამო თუ არის უსამართლობა თუ ცოდვა უშუალოდ მისის სიმართლის გამოსავლად იქნებოდა დადგენილი, მაშინ ის დასჯის მიზეზი კი არ იქნებოდა, არამედ ჯილდოში. შესაბამისად, ამისა ღმერთი უსამართლო იქნებოდა ამის გამო, კაცთა დასჯაში ცოდვის გამო, რაც ეწინააღმდეგება ჯულში ჩაწერილ სიტყვებს. მეორე ჯულის 32-ის 4-ში კითხულობთ: „კლდეა იგის რუყოფილია მისი ქნილება, რადგან სამართლიანია მისი ყოველი გზა. ჭეშმარიტებაა ღმერთი და არასიცრუე, მართალი და წფელია იგი.“ ასე რომ, ღვიღაცა სათანაშოულებს ღმერთი რატო დაადანაშაულებს იმას თუ თვითონ არის ამ პროტების ავტორი? მაშინ აღარ ყოფილა სამართლიანი. მაშინ მოვეძებოთ სხვა ღმერთი, ვინც ამ ღმერთს, რომელიც მსჯავრდება, გაასამართლებს, თუ შეიძლება არ იყოს რომ ვიღაცას პროტება ჩაიდინა, გადაშენ არ ვქვი რომ მე ვარ პროტების შემქმნელი ღმერთი. მაშინ რაღაცა ჯი ადამიანს ის ხო შეგსუბდა ეგეთი ყოფილიყო პროტი. რაღაცა დასაჭა. აი აქ ამოს პავლე მოციქული რომ სამართლიანი ამ დასჯებშიც. ანუ პროტებას იყენებს. ერთ-ერთ პატერიკშიც მაგ წაკითხული რომ ნებისმიერ წმინდას აქვს ძალაუფლება რომ პროტება გამოიყენოს სიკეთისთვის ბოლოში. აი ამიტომ დაუშვა სიბნელე პროტება მოგახსენებათ იძახიან სიბნელე შეუქმნელია, სიბნელე შექმნილი არსია. შეუქმნელია სიბნელე არ არსებობს რომ იძახიან, ხო იცით ის აინშტაინი რომ ამბობს. მოსეს მაგალითი ეგვიპტეში ზიანი დღე იყო, მაგრამ ეგვიპტეში ჩამოვიდა. სიბნელე მოიცვა ეგვიპტე, მაგრამ სხვაგან ყველგან ზე იყო. რა ის სიბნელე? თუ შეუქმნელი და სიმეთრის ნაკლებობა იძახიან. როგორ გაჩნდა ეგვიპტეში სიბნელე? როცა მზე იყო. ისრაელისა და ცხოვრობდა იქ მზე იყო, ეგვიპტეში ჩამოგვიდა. როგორ? ანუ სიბნელე სინათლის ნაოდენ როგორ წავიდა? ისე კი ღმერთ შეუძლია. სიბნელე ღმერთის ქმნილება. აი ეს ფილოსოფოსები და ასტრონომები და ეს ფიზიკოსები საერთოდ რა. ბოლო-ბოლო რა ქვია იმას? ისააკ ნიუტონმა დაადგინა. რომ მეო ის კი არა ვარო ფიზიკოსი და რაღაც მეცნიერი. მეო ვიპოვე ამაზე დაკვირები ნამდვილი მეცნიერიო. აი ამ რაღაცების დაკვირები ნამდვილი მეცნიერი ვიპოვეო. ისე იცვლება რაღაცეები, აი მიწა წყლის ქცევის პროცესები არსებობს, წყლის მიწა ქცევის პროცესები არსებობს.
Gă uștele de obraz. Trebuie să asta ule bine pe cei situații. Tu unde ți-mi magali de ceva? Hoi, de tipul care au făcut-o, de tipul pătare. Dar urmează tăi brat că ușa. Chiar romelu prima de tăiat cineva. Da, rad cum am dat romelu. Ți-o didi ai isu. Are da urmează trebuie tăiat cineva. Este ce asta. Și nici unde nu trebuie să lagă acest gând. Da, serial urmează cum ați spălat acest acte. Simți-mi hai și vărtim să tână bine, tână bine. E că tira acest răuț. Vei așteptăm la casă. Pentru că o să fie la parcă, da, meci ne-a rezolvat, vrem asta. Mai, romanii zic, e zdaie se nu. Mere bumbuze ca da e tare, se la bumbuliu. Sunt scriva ca scuții, mangari te vidam, te-am spălat în sculiu. Hola pe irace, le băieți, dacă merge, holod mis tu sais, ca ți-a nebuli, vinți, enzeps mas. Da, Paul Lopski de uți. Da, să dame, da, nu. Hmerti ce ți-a nebuli, mis kmile bata, hilva și șeiți nebuli. Mis kmile de bluart, ce-o supolani, care și sam haroda. Ai trăit o gurzi care se rada, horam s-a odseba, rugur șekne, iran mitune șekne, i se tiro, ima șen, șen și gamoțios, si hvalul lui Cinova, ide lecul magalitat, ho, are si magalitat, ise trebuie să-ți pauză, de vorbesc, gata mașina. Ho, are se gata la sebi, rugur șekne, bahmet mai șen tutona, ise tira gata șekne, rumis, mima șen guri gagi haus. Ai bloma materiilor, tira gata șekne, robot, i romelic, șen și gamoțios, a sotcot, ragața, arabul e plus sepa, da, omul e cei din arabul. Se iau, i se ticme de bag, ragața nu, rogule, xiam nu. Escolul comercial, ai nu doar sa stau lebi, scolul și ce e viria la para, ca o balată. Scolul și ce e șeiz, iar un comertis, cmile bag, un comertis ar se ubeda în arab. Aramato, soași de ragața, și lucrul ce are scol. Ca o agzeu, te se echi. Tu, codul a ușor, mi se simt, zgam o sau ne ticnem de tat, gândim, mașini, da, ce mi se zic, iar ticnem, dar arame gildus, este cu it, ho? Ese egi, hmerc armi e cele, pa usamartoba. Radgan, agardaj de imis gamma, tu tuiton sul, dar usamarto copilul, ho bivaca. Mocicul iambuc, romez, hmerc, iar ari susamarto, ce do padam ia nulat. Anu im șeț tomaș, șeț sunt cacta si trobine gaunde, dar romez, moc să ne bulie, pirul, corinte, tat, mi marc elici. Mesa metaus, mesa muș. Vina idan tu, trenșuri, tresa ciui de daba. Cana hurție mi-a rahat. Isebe iar ic cevit, rogor sa e tot ic cevit în cacni, hedau. Tu ce ai șoris al chidei ragața, ține a avut gurubi de șuri de tavă, ai șuri, creștine și protestante și gansa cu trei. Marti mai devreme, zi, avaluța, chimitor, marti mai devreme, ragața mai înțeam, te-ai ticat din rog, ara ușa, îți mau, ce ai șes tomba și urda, mă direc, ce am dau eu, da, creștine va bate în smerea. Protestante și îți mau, asta parcă. Este te șuri de gătit zi, zgrasă, ți-ar să-ți marti mai devreme, bas, să-ți cadă în cea. Ai să-i tot asta, da? Ai rogonia, tau, că martali de ce mi-e creștia, mașinile de paracolo de sens, pastorii gătuși. Acum cu eclesia, mă, nu este și în eclesia, nu pastorii eclesia, e Cristes eclesia. Sfântul, cații modis, Cristianus, ce temă sus, algau acteta și nu ne biru. Are orice lebe, ce în eclesia, s-a tigat de cădere, da, s-a dat legare tine, dar nu am hal și iar ales, este în iar ea. Ce pare bun, la niște mociune de tătui sacru. Oare se, ce-o putea să ai de tar, dar se bun, hoiesc. Ragața, ho, tu ține am de gobeda. A proteste pe ragața, tu protestante, ha, lasa proteste, ho. Tu a proteste, mașin, gama, modi, da, de chipar și lasa cu eriu, am de nihani, la toare mea are modi harcenta, ne modi harcenta, ne șen al mine, pise, o zic, ha. Imitom chiar, nu? Ragața, mis autorități, știi să fie, ragan, șen de uriți, nu ne urebi o hobe. Academia, la pară cu ce ne argus mișe, ce ne argus mișe. Tu, cați pastori, ha, de ce ne argus mișe? Lui pastori, ha, rabatul. Asta e tweet marcul, era vegața, magața, puli, ce au lăsat, sunt gata pastor. Magram, nu e anulat. Hmertis cu toba, asta e zvuit sunt în religios. Hmertis cu toba, arda arsebul, aronit, arda trebula. Hmertis cu toba, ego, itro, moses imamri, merg se vechi, romese tazari alconi, altul de bia copila, alcolia, mose, samueli, aronit, tetașuris mistap, samueli, șoțeri, mose, asta zis cu toba copila, dar samueli alcopila, asta zis cu toba, ia să mă tolie. Mose ține asta pentru că magram nu prizm de el, am nu prizm de loba, aham te bolie, ați zis de loba, am tot ce nu mă tot trebuie. Când ajung la seminarie și să sunt la șeful Ihalu Homistic, care o să cheamă lui de papi de patriarh Alexandrie Teodorosi, ne vorbim de Damas Hahevi, da? Ai rămas, este neobiru, mai zdamă în circhi, nu de la asta o să-l ceai, că nu e cu Dagas Hahevi, iar câteva. Este are oficialul religiului, fantazie de circhi. Chiar de asemenea, n-am durat câteva, o gonați, are rituale, de la rață. Chiar tau se realizate, gata, te smete. Nu uitați să mă sunați, nu uitați să mă sunați, nu uitați să mă sunați. Ești, m-am dus la Hawi, neure curs, seminarie, și uite, tas, trațele, otruațele. Ce am uitat, este treaba ta, nu, sunați, mi-a dat, gata, uite, șegă, șemeho, asut cu atâta, i-i dat, nu, că dau, uite, că mergeam pe la pris,
კოლევა, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ამით ვიამაყო. და თქვა, რომ აი იმას განავახე და სმოდ რაღაცა. როგორც ესენი ამბობენ, რომ აი რაღაცა მოხდა, ხედავ, იმან ახა ხელი დაასხა, არა, ის არ არის პრიორიტეტი და ავტორიტეტი. მე შეიძლება ხელდასმული ვიყო იმისგან, მაგრამ არ ექცეოდეს ჩემი საქციელები არ იყოს მოსაწონი. და ვაგრძელებდი არჩებული იმას, რომ იმიტომ რომ პავლე მიმართავს ხელდასმულებს, ხო, როგორც ინაზე ვახსენე, რომ სწავლა აქვს მნიშვნელოვანი და არა თავზე ხელის დადება. ვინ გადებს თავზე ხელს, უნდა იცოდეს. თუ მე სწავლა არ მაქვს, კი დამასხა ხელი რა არის, რას ვაკეთებ ხო? თავისი ჩამოფინდა თავში ეს ყველაფერი თუ რა. რა თქმა უნდა, პავლესავით უნდა წერილებში გადაკეკო, გადმოკეკო და ეს დაიწყებ უკვე მერე დას რა. შენ და ესე ქრისტე გაზრდის. ამიტომ შური და დავა არ უნდა იყოს ამის გამო ერთმანეთში, რომ ერთმანეთს დაუპირისპირდეთ. ქრისტეში, ქრისტე უბრალოებაში არის. ამის შემდეგ ის ვამს შემდეგ კითხვას. თუ ღმერთი უსამართლოა, მაშინ როგორ შეიძლება ის იყოს სოფლიოს საყოველთაო და უზენაესი მოსამართლე? სამოში წერია: განჯი სამყაროს სიმართლე და ხალხებს თავისი ჭეშმარიტებით. თუ ღმერთი ხალხებს განჯის და თუ ის უსამართლო არის, როგორ იქნება მაშინ ხო უზენაესი და სოფლიოს საყოველთაო მოსამართლე? რა თქმა უნდა, ვერა ხო? ხოლო იუბის წიგში მსგავსი არგუმენტებია წარმოდგენილი. ჭეშმარიტად არ ბოროტებს ღმერთი, არ ამრუდებს სამართალს ყოვლადწმიერი. ვინ ჩააბარა მას მიწა და ვინ მიანდო მას მთელი სამყარო? იუბის 34:12-13. სხვა სიტყვებით რომ თქვა, თუ ის სამართლიანად არ განჯიდა, საჭირო იქნებოდა ვიფიქროთ, რომ ვიღაც სხვა მსაჯულია მსოფლიოში. ხედავ? თუ ვიტყვით, რომ ღმერთი არ არის სამართლიანი თავის დასჯებში, მაშინ და ვიფიქროთ, რომ ასე სხვა მსაჯული, ვინც ამ ღმერთს აკრიტიკებს. ხედავთ? და მის ყოვლად უზენაესობის მოსამართლეობის გადაწყვეტილებას არ ვიღებ. შენ ვინახარ და ჩვენ ყواس ვასწავლით უზენაეს? მან უკეთ არის ის, ვინ დასაჯოს და ვის მოულინოს ბოროტება. თუ ჩვენ თვალში ეს ბოროტება ეგვიპტელთა ყმების დახოცვა, ხო? ღმერთის თვალში სამართლიანი გადაწყვეტილება, ანგელოზთა თვალში სამართლიანი არის, რატო იცით? იმიტომ კი არა, რომ ადამიანის ღმერთი ბავშვების უხოცველი და უხალი ბავშვების ხოცო, არა. იმ ბავშვების გაზრდა იმ ცოდვის მშობლებში იგივე ცოდვის მატარებლობის გაგრძელება. ამიტომ ნიშანი უნდა იყოს, შენ თუ ჩემს ეს ხოცავ, რომელიც პიმშოძია ჩემი ისრაელ, იმ ბავშვებს თუ ხოცავ, ებრაელ ყმებზეა საუბარი, ბიჭებზე. რომ ეგვიპტელები რო ხოცავდნენ ყოველ ახალ დაბადებულ ბიჭს, აი გადაგეხადე სამაგიერო, ღმერთი შურის მაძიებელი ღმერთი, ეს ავიწყდება, თუ ბავშვებს ხოცავია, შენ ნაკლები დახოცე? მისი შური ნაკლები დახოცე? ყველაფერი აღრიცხულია, კი ანგელოზები იწერენ სიას, ვინ მოკვდა, ვინ რაღაცა, ხო, აი დღეს თუ ადრე მახვილი ტყავდე, დღეს სულიერად კლავ. და იმ ყველაფერს ისე გიბრუნებს ღმერთი, გამიგე? რასაც შენ ქრისტეს ეკლესიას აყენებ, რას აუმციესო? ვინ დაანგრევს ამ ტაძარს, დაანგრევს მას უფალოს. შენ თუ დაანგრევ ქრისტეს ეკლესიას გულსადკენ თეულ წევს, ის ღმერთის წიგში იწერება და ის გადაგეხდება შენ იმაზე, დაგიბრუნდება უკან დარტყმა რა. ანალოგიურად ჩვენც, ჩვენც თუ მივაყალებ დარტყმას, ჩვენც დაგიბრუნდება. ჩვენ თუ ვიწყოთ სხვაზე ცუც, იგივე ცოდვაში ჩავარდები და ჩვენზე იტყვიან სხვა და ქვეყნის მასხარები გავხდებით, როგორც იესომ შეაწყვინა. ეგრეთ წოდებული საპატრიარქო. შემდეგ მოციქული აგრძელებს კითხვას: თუ ჩემი სიყალბის ხარჯზე გამომინდება ღვთისმართლი, მაშინ რატომ განვისჭები როგორც ცოდვილი? ეს კითხვა კეცინავდება იობის წიგში ჩაწერილ სიტყვებს. თვის გამოლაპარაკობ ტყუილს, მის გამოლაპარაკობ ციცურეს? იობის 13:7. ანუ მე თუ ვიტყუები და ჩემი ტყუილით მადლი მოდის, ანუ ღმერთის გამო ვიტყუები, ღმერთის გამოლაპარაკობ ციცურეს, მადლი მოვიდეს? როგორც ავს ზოგიერთი ავს სიტყვაობით, რომ ასე ვასწავლოთ. არამზარო, საქმე გამომდინარე, კი ადამიანის სიყალბე არ უნდა ჩაითვალოს ღვთის დიდების მოწყობის ხარჯზე. თითქოს მე რომ ტყუილს ვაპარაკობ, ამიტომ მოდის მადლი. ვინაიდან რატომ უნდა განვისაჯო მე ცოდვილად, თუ კი ჩემი სიცრუით მაღდება ღვთის ჭეშმარიტება? რაღაცას ჯის მაშინ, თუ ჩემი სიცრუით მადლი მოდის, მე რატომ ჯის მაშინ სიცრუისთვის, ხო? ანუ საქმეც იმაშია, რომ ჩვენ სიყალბეზე არა აგებული ღვთის ჭეშმარიტების სიმაღლე. რადგან საკუთარი მოწმობის დარჩენილი ბოროტება ხტალია და სიმდისით კენჯნები მუდამ საშინელებებს წარმოიდგენს სიბიზნეს 17:10. ამის საპირისპიროდ მოყავთ კიდევ ერთი მოხლი. როცა იმრავლოდ ცოდვა, მითუფრო გამრავდა მადლიო. სადაშოს პატრიარქმა მოიყვანა ეს საპატრიარქოში. აკადემიის ბიჭები დაგვიპარა, რომელთა 5:20 მოიყვანა. სადაცო მადლმა იმრავლა, მომრავდა სულწრო, სადაც იმრავლოდ ცოდვა, მითუფრო მომრავდა მადლიო. ამდენი კაზინოები და ბორდელები რო არის ჩვენს ქვეყანაში, აიო ჩვენ მადლიანი ქვეყანა მაგიტომ ამოვხდა. ასიადერაზე ხა? ამის საპირისპიროდ კიდე მოციქულეს მოყავს ეს მუხლი. როცა იმრავლა ხო, ნახე?
Vita moțicului ubicepsu, moțicului ubicepsu, ce a denis să cadă. Rata madli gamaldice, așcar de cine a venit, mi-a celis mizas. Rata madli de vacat, odporote, basiciu, ce a dus sau lebit, romul de sicate, anu, tis, ceșmarite, bada samarte, nu vorum șediotes, petre moțicului, zgau sa damienem, zivit, am gorat picrobedrum, ce a inda șeicu de tru, madli nu ude, sabu, se trahați. Domnule Petre, sami textmeci, umet sa ne dă un kitson, scoate elebis, zgau sa amahinge pe mar, rata țarit mindon tavianti tau. Sfatul celule bizgaușe de amachinje bine amas. Nu îți arăt când am tăuit, anu aramartu sfatul tuturor îți arăt când tu te sfatul bizgaie cu. Nu îți amas asta uș. Iki uar copșan păcătul, matig moba samartian, vinai din arastul i-am osat de barom borot exit miacțio etil șede gambo. Rogoți ieri miște ometi să știți ceria. Ratom scalos bedi borot mokes. Ratom aria nuzunele de matcu are bii. O ratom aria nu. Tapar pasho bine ca încă. Hoit cu ebi, hoit strum, bezu de bii cu ebi. Magre patru sens sfatul de tapar pasho bine. Ieri mi amaze tufta. Rot azi este un dolob băușel vreaga găsuri, smerți subedure pas. Îmi tot azi așteptă de când ai te bica. Vreaga găsuri, mama. Rot să știi ce doresc să te găsesc. Smerți să cine așteaptă pasul tău. Vai mas, visează smerți mi-a kitchaus. Cam kitchau de smerți. Smot este marte cam kitchaus. Rogul de la noi a trecut zahnia cu noi subedure pas saide metuia, saide da mat smerți am scalat, la dau așa smerți. Ai zis că ți găghișe n-ai smerți. Nu mai știi dai vița, dar mi-i cine ro. Merea, ca să vină, va ce uți domnule, ce un gaua scaunit, ce un diahat, ce se ia cu sa ce un da este mai ochi, ce stara. Păi n-a smocit haos. Toroșe, n-are ca de imada mea și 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 n-are Vă rog, capatul e mai mic. Dacă poți să-l faci tot ele, mi-o rog, poți să-l faci capatul. Ce înseamnă asta? Nu, au pe veuri, e gata. Nahut. Tu când vin mei, ce-i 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 Adgaz, romca copilul cu codul, uplis madrii, sidat mokmedie, da, isar sačilov, kastega mocnova, smitomedes, arts, kasta uzur, basihene, tausit, ala uplis gamosavne, misipiro, ba codoze, magla, gaz, arasevo, codul, romelic, misipau, sagamateva, da, gada paros, holodisceba, is, vinc, dilops, tausit, halbe, unanele, gulit, merd, da, braros, da, șeusoro, samartali, holi, sam progres. Paule, moțicul, am să se trafac, sa nu. Nu ime peps, tkvenši, tkvenscheuši, codul. Adgaz, gangstali, ho, da, șem de gambopsrom. Nu mi se întâmplă să asoiesc, ce-l vas usamartobi sa ciovrat. Vegal geopleba, ce-l doar adgaz, Julius Kreš, chiar a fost aramet Madlis Kreš. Vai, didi tema, ma, când mi-am spus, când mi-am spus, asta e teoria. Ho, mașina este... Ei, mașina este, da, ne-am dat la tavasul, tu vreau. Îmi este cam mi-da rog, ce imi o să-ți facă o edă, sunt în satul, atât și de tot cine a avut ghete și m-a fost hricet. Vine edă, s-o do vega lui Batonet Squash, Quenze, Latinas, Julius Crash, chiar a cadarmat Madrid Squash. Eșa de bicioeni valiaris, eșa cu Ureps, a avut ghet, Cmenis Zali. Ce s-a zăbăit iar islam, Adam i-a nema, usa martorul și celălalt, pehi, magram, ciuven, rasuatate. Nasit hoș, ciuven, dar nu pare. Simartris, knas. Anu, ciuven, sahare, bisborkele, ca să pot. Ceho, nu ne biuat, Criste, ce ți-i diga gheritare. Am sahare, bisborkele, nu am scos, ciuven, bisborkele. Usa martorul, bisborkele, ciuven, usa martorul, dar am ceau duro. În gheritare, ciuven, smeni, tip gava. Dar, ubraut, tau din urmă, se rare, roci sa. Smeni, tip gheritare, ciuven. Tavasul mașinăha, luțuit, luțuit s-a văzut pe toada, nu s-a făcut. Ce-i tavas, ce-i în ce-i după lui Iesu, nu ai dat șeli, ze-i mi-a tot luat, si prin se da ești maxim. Ce-i în ce-i după lui Madrid se poca și da, dar care ce-i în metalic horebis, nu ne-ați legat. Ca în care ce-i în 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 Chuns coilash, chuns coilash, și șemi suvis n-a copil, mi-s nici n-a trebuit. Șemi madrini n-a dulat nepoți. Dar omis s-o doază zidierii. Madru băzgit, tirom, șemi bun cuvale.
თული ჩვენზე შენი მადლის სულხოს და გვიცავ შენი შეუხედელი ერთგულებით ამინ. ამინ.